გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას პატივცემულო ტელემაყურებლებო. გრძელდება და სრულდება თბილისის გრანდსლემი ძიუდოში პრესტიჟული გათამაშება, რომელშიც საერთო ჯამში 83 ქვეყნის 531-მა მიიღო და იღებს ჯერ კიდევ მონაწილეობას. Დღეს გაცილებით მეტია გულშემატკივარი დარბაში თბილისის არენაზე ვიდრე ეს წინა ორი დღის მანძილზე იყო. გასაგებია კვირა დღეა, ჩვენი მძიმე არტილერია საქმეში და არც თუ ისე ტყუილა არის შევსებული ეს დარბაზი, იმიტომ რომ დღეს ყველაზე წარმატებული დღეა უკვე ფაქტია ქართველი ძიუდოისტებისთვის, ვინაიდან მამაკაცთა შორის სამი წონიტი კატეგორიიდან ორში ფინალისტი ყავს, ხოლო ასევე ორი გვეყოლება ბრინჯაოს მედლისთვის. მანამდე გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ დღეს ხუთი წონა იქნება, ხუთ წონაში გათამაშდება საერთო ჯამში მედლები, ესე იგი სამი მამაკაცთა შორის და ორი ქალთა შორის. ვიწყებთ მამაკაცთა ასპარეზობით 90 კილოგრამი წონითი კატეგორიით, აქ კორეული დერბი და დაპირისპირება იქნება სამხრეთ კორეული. Da, გეტყვით, რომ დღევანდელ რეპორტაჟს თქვენთვის გაუძღვებიან საქართველოს ძიუდოს ფედერაციის სპორტული დირექტორი ზურაბ უსუბაშვილი და თქვენა მონამორჩილი დავით ბანანაშვილი. მივესალმები გულშემატკივრებს, ტელემაყურებლებს დათო, დიდი მადლობა მოწვევისთვის და სანამ ეს კორეელები გამოვლენ და დაიწყებენ ორთაბრძოლას, შეგვიძლია თქვათ, რომ წინ უძღოდა ამ დაბერის ფინალური ბლოკის დაწყებას ჩვენი სახელოვანი ძიუდოისტის ვარლამ რიპარტელიანის გაცილება. ძალიან ემოციური კადრები იყო და რა ვიცი, დასანანია რომ ტოვებს ვარლამი აქტიურ ძიუდოს, აქტიურ სპორტს, მაგრამ როგორც თვითონაც აღნიშნა, ყველაფერს აქვს დასასრული და როგორც აქ იყო მისი სამი ვაჟი, ეს ედგვარი პაექრობა ვნახეთ. სანახაობა მის სამვაშთან, რომელმაც გაიმარჯვეს, ასე ვთქვათ, გამარჯვებული არ გამოვლინდა იმ შეხვედრაში, მაგრამ მისი ვაჟები გააგრძელებენ მის კარიერას და იქნებ უფრო მეტ შედეგსაც მიაღწიონ, ვიდრე ვარლამს ჰქონდა. თორე ვარლამისნარი შედეგები ფაქტობრივად ძალიან ძნელია. ლეგენდა მსოფლიო ძიუდოში თამამაჩი. ასეთი სტაბილური სპორტსმენი, რომელიც წლების განმავლობაში იყო ელიტაში, მსოფლიო ძიუდოს ელიტაში, ძალიან ძნელია და ბევრი არ არის მსოფლიოში, არამარტო ქართულ სპორტში. რა თქმა უნდა და ლიპოს წარმატებები უკვე პირა ცხოვრებაშიც და რა ვიცი, ნახოთ ძიუდოში დარჩება თუ არა, ჭრიკიშვილისგან ვიცით რომ ის მწვრთნელობას აპირებს და დაწყებული აქვს ეს ამბავი. ლიპო კი ნახოთ, მოკლედ მართლაც არაერთი ტიტულის ფლობელი და უამრავი მედლის ფლობელი დაგვიმშვიდობა დიდი ძიუდოდან. წარმატებები ლიპოს. Aki nu დღევანდელი საასპარეზო დღე, კიდევ ერთხელ ვთქვათ, ხო? Წარმატებულია ძალიან, უკვე ფაქტია ჩვენი ძიუდოისტებისთვის, მამაკაცებზე აქ საუბარი, იმიტომ რომ გოგონებმა სამწუხაროდ დღეს მაინც და მაინც ვერ იყო ჩაღეს და განსაკუთრებით ალბათ უფრო აი სოფო სომხიშვილისგან ველოდებოდით მინიმუმ დაუშვათ ფინალურ ბლოკში იმოხვედრას, მაგრამ ნუ ვერ მოახერხა სამწუხაროდ სოფომ და მომავალ ტურნირებზე უსურვოთ მას წარმატება. რაც შეეხება მამაკაცებს, აი ამ წონაში, რომელსაც დავიწყეთ დღევანდელი ფინალური ბლოკი 90-ში, ფინალში გვეყოლება ვინ თუ არა ლაშა ბექაური, ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონი, ჩვენი უძლიერესი ძიუდოისტი, მისი მეტოქე ელჯან ჰაჯიევი იქნება, ელჯან ჰაჯიევი იქნება მისი მოწინააღმდეგე, აზერბაიჯანის წარმომადგენელი და რა თქმა უნდა იქ ლაშა აშკარა პავორიტის სტატუსით გავა და იმედი ამ სტატუსს გაამართლებს. მძიმე წონით კატეგორიაში ასევე არ დაგვავიწყდეს ჩვენი მსოფლიოს ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი, ოლიმპიური პრიზიორი, ვერცხლის მედალოსანი გურამ თუშიშვილი, რომელიც ქართველს, ოღონდ აზერბაიჯანის სახელით მოასპარეზე, უშანგი კოკაურს დაუპირისპირდება. ესე იგი ორი ფინალი გვაქვს ქართულ-აზერბაიჯანული, ასე ვთქვათ. Ну ერთი უფთა ქართულია, მაგრამ აზერბაიჯანის სახელით არის უფთა კოკაური. ხო და შეიძლება ითქვას, რომ 100 კილოგრამშიც ყავს ქართველი, ასე ვთქვათ, იგივე როგორც კოკაური, რა წარმოადგენს უცხო ქვეყანას მის, ანუ აზერბაიჯანს, ასევე 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში ფინალში იქნება კიდევ ერთი ქართველი, ასე ვთქვათ, ნიკოლოზ შერაზადეშვილი, რომელიც ესპანეთის სახელით არის. ანუ ყველგან არის, ყველგან ქართველები არიან მოკლედ და ბრინჯაოზე არ დაგვაუწყოს. იგივე მიშა ჯაფარიძე ძალიან იჭირდა, კარგი ბიჭია, კარგი ძიუდოისტია, დღეს შესანიშნავად იასპარეზა და სწორედ ნიკო შერაზადიშვილმა დამარცხა. აი ალბათ უფრო მაინც გამოუცდელობის გამო, ხა ნიკო გაცილებით გამოცდილია, ორგზის მსოფლიო ჩემპიონია, მართალია სხვა წონაში, მაგრამ მაინც. თუმცა იბრძოლა ორი შიდო მიაღებინა, შემტევი სტილი შემოგთავაზა მიშამ, დამარცხა, მაგრამ არა უშავს ახლა ბრინჯაოზე იბრძოლებს და ასევე ბრინჯაოზე გვეყოლება საბაინანეიშვილი, კიდევ ერთი ძალიან იჭირი ძიუდოისტი, მძიმე წონით
კატეგორიაში მოკლედ დღეს საგულშემატკივრო ბევრი გვაქვს. ქართველ ქართველებზე და ასე ყოა სხვა სახელით მო სხვა ქვეყნის სახელით მოასპარეზე ქართველებზეც რატომაც არა. Ну, იგივე თქვათ ნიკოს რატომაც არა, კი, ოღონდ ვერ გულშემატკივრებთ კოკაურს ფინალურ შეხვედრაში, რა თქმა უნდა და ნიკოს რაზია საუბარი, დღეს მთელი დღე დარბაზი ძალიან გულშემატკივრობდა ნიკოლო შერაზადიშვილის, მაგრამ როცა იყო ჯაფარიძესთან შეხვედრა, იქ ბოდიში უნდა უთხრათ, ასე ვთქვათ, ნიკოს, იქ უკვე გულშემატკივრობდა ქართველი კომაგი, რა თქმა უნდა, მიხეილ ჯაფარიძეს. Კი ბატონო, და აქ ამასობაში ბოლო წუთი დაიწყება შეხვედრისა, პირველი ბრინჯაოს მედლისთვის, სამხრეთ კორეული დაპირისპირება და ორ-ორი შიდუ აქვს ორივეს, რობერტა კიურლიამ იტალიელმა მსაჯმა გააფრთხილა ორივე, არ არის მაინც და მაინც სანახაობრივი, ორივეს უფრო დაცვითი და რაღაც შეცდომაზე აგებული აქვს ტაქტიკა, მეტოქი შეცდომაზე და ამ შეცდომას ჯერჯერობით არც ერთი ისეც განსაკუთრებულს არ უშვებს. ნახოთ გადავა თუ არა შეხვედრა დამატებით დროში. ამის შემდეგ როგორც უკვე გითხარი, კიდევ ერთი დაპირისპირება იქნება ბრინჯაოს მედლისთვის ამავე წონით კატეგორიაში, აქ რობერტ ფლორენტინო, ხო, ეს დომინიკის რესპუბლიკის წარმომადგენელი და ჩემთვისაც პირადადია გაულოდნელად. თეოდორეს წელიდის შეხვდება, წელიდის, ნუ ლაშაბეკაურმა უშანსოთ მოუგო ნახევარფინალში. შეჭამა შეიძლება ითქვას სრული ამწყის მნიშვნელობით. ლაშამ ერთადერთი გვანერვიულა ისიც ცოტა მეორე წრე იყო, როდესაც ვაზარი გაუშვა. Მაგრამ მალევე აღმოფლო ეს ვაზარი და მერე 8 წამში თუ 9 წამში მეორე ვაზარი მიაყოლა ავასატე იპონი და ეს იყო და ეს დანარჩენი, ნუ არ ვიცი. შეუჩერებელია პრაქტიკულად ბექაური და კარგია, გვიხარია ძალიან, რომ ესეთ ფორმაშია და რაც უფრო კიდე უფრო აკრებს ფორმას ოლიმპიადის წინ, ეს ხო გაგვახარებს და გაგვახარებს. ჩვენი მოქმედი ოლიმპიური ჩემპიონი ეცდება ზედიზედ მეორე ოლიმპიადაზე ოქროს მედლის მოპოვებას. აი მოკლე რეზიუმე ფაქტობრივად გააკეთე დათო დღევანდელი დღის. Da, ai coreelebi, stapiri spirebași, ororii și duact, etocheps, da, în faptul vreodată ca uita țirita titro, da, nu știu, da, ma te titro. Sun Hon Lee da Jeyop Hani. Ai saris, e sportsman, se niare, e sportsman, ne vreau, le bicicol, tata, mi zi arian, da. Upirispirdebian, ești mai zi, concurenția, e kneba bune brevi, amor, ziu doi șoris, poate șoris, samot și. Სამხრეთ კორეაში გადაწყდა ჯონ ქუნ ლი დარჩა ოლიმპიადის მიღმა, იმიტომ რომ შიდა დაპირისპირებაში და ჩემპიონატში ესეთი შეხვედრა იყო, ვინც იგებდა, ის წავიდოდა ოლიმპიადას და მისმა კონკურენტმა აჯობა ამ ლის, არა და თითქოს ის მოიაზრებოდა. ანუ იაპონელებმა რა გააკეთეს, თავის დროზე იაპონელებმა ხშირად იციან ხოლმე კონკურენცია, ერთმანეთში წყვეტენ შიდა ტურნირზე. Guaxos și cabe maruia, mas o să dau tot cutia ni da pe rispire, mas sa o sari mașini cabe mă ugo, da, sau de da, gigah, da, gigah, da, gigah, da, gigah, da, campioni. Se rumi give variantia, da, hlobit, samot kilogram și on, tu cu samhret corelta, panakșit. Nu, ai e sportsmen, e biar, uite, hata, uite, tu cunoști, da, scos, otmuz, da, ci vis, ai oameni, la care romeni, mes, ai oameni, tu ar tu scoai kneba. Amasoba și Song Kuli, captrilebulia, da, Hans Soko Maketi, გამარჯვება დარჩა მის თანაგუნდელს. Jeyop Hans. Მიულოცეთ Hans, ბრინჯაოს მედალი თბილისის გრანსლემზე. Ძალიან გახარებულია სამხრეთ კორეელი ძიუდოისტი. Აქაც გასამეორებელი ბევრი არაფერი იქნება, უბრალოდ ეს ძიძგილაობა იყო მთელი ეს 4 წუთზე მეტი. Და შეიძლებაებით მოიგო და გაფრთხილებებით Hans-მა. Ჩეულებრივი ამბავია დათო, რომ როდესაც ერთი ქვეყნის წარმომადგენლები ხდებიან, დიდად სანახაობრივი არ არის ხოლმე ის. Ну, მეტოქეები მეგობრები არიან ძირითადად ერთ გუნდში, როდესაც ძირითადად ასე ხდება ხოლმე, თუმცა გვინახავს კიდეც განსხვავებული სიტუაციები. ვასილი სმოლინი იქნება ტატამიზე არბიტრი, შუამავალი და ვიხილავთ ახლა თეთრ კიმანოში რობერტ ფლორენტინოს, დომენიკის რესპუბლიკის წარმომადგენელს და მისი მეტოქე გიორგიოს ცელიდისი საბერძნეთის ნაკრებიდან. Იმედია საინტერესო ორთაბრძოლას გამართავენ ეს სპორტსმენები ერთმანეთში. სხვათა შორის თქვი რომ ძალიან გამიკვირდა აი ამ ძიუდოისტის ახე რეიტინგი სად არის? 40-ში ხო? ცელიდისი წინ არის გაცილებით და დღეს ავი სენსაცია მისი გასვლა ფინალურ ბლოკში ამ ფლორენტინოსი პირდაპირ შეიძლება ითქვას. ძალიან კარგი შტაბისტილება დატოვა და ვინიფიკებდა ეხლა რომ პირველ შეხვედრაში დაამარცხებდა ბობონოს. აი ეს ძიუდოისტი. Ну კარიერაში რას დიდი არაფერი მოუგია მას, შემდეგ გადავხედე დაინტერესდი მისი შედეგებით და
ერთადერთი აქვს ახალგაზრდებში 2017 წელს მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში არის გასული და იმ ფინალში დამარცხდა ჩვენი ტურნირის ანუ აქაც იყო გამარჯვებულთან არა პრიზიორთან შაშანდელი გრანსლემის იაპონელთან გოკი ტაჯიმა კოგისთან და დღეს ხათაშორის იყო ეს იაპონელი მაგრამ კრეცთან წააგო ხო რუმინელთან წააგო ესე გამოდის ანუ იმ წესია მოქმედა რომ ესეც გუშინ ქონა თავი წასვლაზე რომ რა ვიცი როგორ საზღვრავენ ხოლმე კიდე გუშინა საკამათო იყო რა თქმა უნდა იყო საკამათო და გახდა კიდე სალაპარაკო ის ეპიზოდი კი რა თქმა უნდა ხო ეს ძიუდოისტები პირველად ხვდებიან ერთმანეთს Celidisi unda miwichniot favoritat, ai unda tundats reitingi da gamomdinare, magram izbade rats ekhla am Florentinom gaiara da igive Davlad Bobonovs mougo. Amis tkmis sapuzvos ukve vegar gvazlobs, isro ginda tura ashkara favoriti Celidisia, naqot qvelaperi gamochteba am drois ganmalobashi. Tetri kimonoti aris Dominikis Respublikis zarmomadgeneli Robert Florentino. Un Celidise gitkharit rom Bekaurma mas nakhivar finalshi mougo u shansod. Da, Bekaurtan velodebotis, soret ai Tajimas, Gokis, da, da, agdo kidets es Kretsi, es Rumineli, da, quella seguna rom moigo Japonilma, magram Sajima shemdeg miichnies rom tavi tsasla iqo ik da gamrjiba mianiches Rumineli samgvarat ara, rodesats velodit Bekauris da Japonelis dapirispirebas Rumineli sherča Arts e იქნებოდა ჩვენთვის პრობლემა და უფრო საინტერესო იქნებოდა მათ უკვე. Ეგარი უფრო საინტერესო. იაპონელთან. რა თქმა უნდა, იაპონელთან დაპირისპირება. ძალიან უფრთხიან ზურა იაპონელები ზოგადად ეს არაერთი კომენტატორის გამსმენია და სპეციალისტისგან ზოგადად რომ აი 90-ში ვინც კი იაპონელი გამოდის, ა მურაო იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს, აი ყველა მაინც უფრთხის ლაშას. ყველა უფრთხის. მას აი ძალიან ისეთი უცნაური სტილია შეიძლება ხომ აი არაორდინალური სანდო მოდი ამოუცნობი ძალიან ძნელი და რა გინა მოუხერხო აი კამაში ხო როდის შავა უკვე როდის რას გააკეთებს არიც და ეს ერთგვარი ნიჭია ეს რა თქმა უნდა და ძალიან ნიჭიერი ამ აშა ბექაური იმედია რა ვიცი მოახერხებს და ჯამთელად იქნება კარიერის განმავლობაში არ შეუშლის ხელს ჯამთელობა ну каргад არის და каргад ამყოფოს უკერდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ამასობაში გაცილებით აქტიურია პირველ ნომრად ასე ვთქვა უფრო ჭიდაობს ეს დომენიკელი და ის აისახა ტაბლოზეც იმიტომ რომ უკვე ცელიდის ორი შიდო აქვს ორი გაფრთხილება და მას უკან დასახევი გზა არ აქვს უნდა იაქტიუროს თუ არა და ნუ ჰანსუკო მაკეთი ჩახსნიან და ბრინჯაო გადაეცემა რობერტ ფლორენტინოს ბობონოვის ხათაშორის კარგად დააგდო მან შეხვედრის შუა წელში და შეინარჩუნა ისე რომ შანსი ფაქტობრივად არ დაუტოვა ბობონოს. არა და ბობონოვი ვიცით ხომ? მსოფლიო ჩემპიონია, ოლიმპიური პრიზიორი. კი, კი. ძალიან ძლიერი ძიუდოისტია. დაავლათ ბობონოვი. Ну, უზბეკებმა მაინც ასე თუ ისე კარგი შემადგენლობა ჩამოიყვანეს აქ. ზოგადად რადგან ბობონოზე საუბრ ჯარჯი იყო ჩამოსული? ა, კი, კი. იყო ხო? ვერსიები შეგრავოთ ბობონოს. აქ არის ჯარჯი. და მძიმეშიც ხო ყავდათ ის? საკმაოდ ძლიერი სპორტსმენი გუშინ ტურობოევი ტურობოევი ხო კი ბახტიაროვიც ყავდა კი მაგრამ ფინალ ბლოკში ვერ მოხვდნენ ო საინტერესოა ესეც და ვერ მოხვდნენ ასევე ინდივიდუალური ათლეტები ასე თქვა ხო რამდენი მოხვდნენ ეყოფათ უკვე იმიტომ რომ ეს წინა დღეებში რა ვიცი ორი ოქრო და ერთი ვერცხლი აიღეს მათ საერთო ჯამში თან ისიც უნდა აღვნიშნოთ რომ აი მძიმე წონებში არ წამოიყვანეს ლიერები ასე ვთქვათ არც კანიკოვსკი არც ადამიანი არც ბაშაევი არც ტასოევი ისეთი შემადგენლობა წამოიყვანეს და თორო ვერ იტყვი ანუ ვინ არიან ესე შეიძლება დაქცე შტაბეშტილება არც ისეთი ტიტულოვანი სრულიად უცნობი ძიუდოისტები მაგრამ ფაქტია რომ 76 კილოგრამი მოიგეს და კი 81-ში 81-ის მოიგეს მოიგეს კი და 73-ში ფინალში ყავდათ და როარალა ჩვენი ლაშა შავდა თუ აშვილი იმ კარენ ისეთ გალსტიანთან შემართებით იყო და ისე მიდიოდა ცოტა არ იყო შეგვაშინა კიდეს ხო გალსტიანმა მაგრამ სად არის სად არის გალსტიანის მოსაგები კი თბილისში ამა ორი ერთზე არის შიდოები აქ თითქოს ნუ ჩავარდნას შეიძლება დავარქვათ მაგრამ აი მაჯებზე ქონდა ჩავლებული და შეიძლება ეს არ შეუფასონ ჩავარდნათ ეხლა საჯებმა და სუპერვაიზერებმა ბოლო წუთია დაწყებული კი ბატონო ასეც იქცევიან ერთი შეტევაც უნდა ჩემი აზრით ისეთი
Heiriani, Florentinos da sheileva moxtan mere uqe Tselidis. Nu ai khat. Iaktivurda Vazari Mainz adga uketa nahe Vazari. Ashkara tarelo da ak Dominikeli. Zalian daglilia Tselidisi. Bekautanats magra daigala rogochas Mainz utkis problema aqs da aekhla 37 tsamshi jer kidev ekneba shansi. Robert Florentinos, nu tundas și certișii domii au rebinos, dar muax ne vinos. Magram, ara, ești? Era, da, de vari, cu anu, i gada i cola, magram, tata mistan și he vari. Ic Dominic el ta, tuneli i tros gada, he doas epizodis, magram, ara, macravic. Agzele, ben șoule, brut, i de vari stros, da, uthic amia dar șenili. Ziritadis amoț uruam de ori și dotiarit, celi disidai harcea, pois ara. Talian daglilia. Talian. Ai cubelebi, heda, domenekelebi, prostorat, heda, logor gulșemat, kiuroben, taoista na gumba. Ar da dagla are toba sa ar tot Florentino. Ora, sa cam șoani rodgamo i gureba. Troze tu ar... Oi mo kmeda, rame. Ai cam așa ce-au vida. Odzera oba. Era, era. Pacto vreo da srulda, șefedra. Oi, go celibis, ma. Ertiți am dar ce ni bune vrivi a cagara pe agar șiciule bada Georgios Tselidisi Rafteba, Tbilisis Grand Slamze, Brinjaos, Medelis Flobelim, șueni ierișe de Gicneva, Ratkma unda Berzenistuis. Ibatono. Ce cu trenet, manec. Ți-u doi stai, tu mi-ți șeva, cu te Florentinos. Argișta voi ști lui Data, o scoata șoris. Acta. Ai fost romes, erti patara moduneba romara, aiak. Masuket Mihauta Șefedra, Trianovaș. Nahaut ehla Chuengan Meorevic. Ara efira Kursik, Tselidisisim. Momgebian Gdevas, Ramat Sabolot, Prinjaos Medali Bautana, Tbilisis Grand Slamze. Tamere uke davelodebit, ratkma unda, Lasha Bekaus. Romelic, ikremate tri kimonot, tsavidan ra shevizlia vtkvat da urjit gamova Eljan Hajievi. Ai nahet es momenti. Karga daichira, karga titkos gadavlebas Florentino itsxebda da Ilets. Ai amouzia kheli, magram aia karga chaukhta Tselidisi da Subta Vazari. Finals es prangi bat aliganjis, da, uite, ce guzlia gitla, tu pe is, da, da, mizia, da, musuli. Atkma unda, hvela, hvela, elodeba. Darba și mă opișe că le bilezi absolut uribraul să vadă cum se mai bine. Bekaulis camocenas, da, Bekaulis gamarjubas. Atkma unda, urat de barna, mă vadul o slașam, pauritia, da, imediat am paurit status scamar. Trebuie să Bekaulis de tauis bidar colecția, schide vert, o cross pe delșe mateps. Hagi e mas patașori să im Hans Mogo, romenat, nahevar pinaci, romenat, brinja os medali moi boa. Ai hedam. Soplios meore numeria, Lasha, uzda metertmetia Hagievi, uzda samitlis Lasha, uzda ertis misi moțina avdeghe, ori ahalgaza sportsmeni ubiris pindeba ertmanic. Ganulik za Kalibovi, Jeini, Kreci da Tselidisi, Lasha si. Atet Petgrevi, Silva Morales mă ugo, scoata șoris, ezeza uțile, bătu la ugrișot, Zilka da Hani. Nu, Hanis da Silva Moralesis, damarțeba arari Silva. Meteu Batali. Ese ghies ori Batalia da. Sebastian Batali, ce zicem, al zmebi Arian, magram Sebastian e agarșas. Carga Hanan, Meteu Aristeanu, Bodo Tumingo, Sasa Fukuru. Ai, nu ghesmit, albat gama Ruebeli. Ijina, Darbași, Lasha Bekaulis, Gamo Cenas, Bokua, Escoela, Peribune, Privia, da, Abașenici, Lasha. Ceni Olimpiuri, Championi. Este Eljan Hajiev, Ilia Sulamanidze, când se trănește. Ce e de RTT lideri, dar Triana Tavis Sonis lideri, Ilo, Aski Logram, Șomelis, Tovev Samtulis, Ubra Otara Perisa Gangașo, este gata cu despre Bada, Ilia Sulamanidze, Universa, Ucile, Bada, Ucile, Ucile, Aba, Zadaris, Coela Peri, Șefedra Daitsko.
ულადღებით შეეკრა და იქნე არა და უსხდა ჰაჯიევი ხა ამ მომენტში ბექაურს კიდევ ერთი ულადღებით და შემოვიდა შიგნით ჩაუხტება გაექცა ახლა ეპიზოდს ელჯან ჰაჯიევი აშკარად გაქცევა იყო ეპიზოდს მაგრამ ალბათ ამას გაუტარებენ საჯები ძალიან აქტიურად დაიწყო ორივემ შეტევის სტილით ხო შემტევის სტილი ლაშასგან არ გვიკურს ეს შემტევის სტილი და ის ჰაჯიევიც თითქოს სტილობს რომ აყვეს ამ ტემპში კამარში არაპირებს დათმობას არის იპო ლაშა ბექაური თბილისის გრანსლემის გამარჯვებულია 51 წამში უშანსოთ დატოვა ელჯან ჰაჯიევი ეს თვით ფორმაში ანუ ამის გაჩერება აი როგორ ვერ წარმომიდგენია ვერ წარმომიდგენია რაღაცა ატკინა თან ეტყობა მივიდა იქვე ლაშაც იმედია სერიოზული არაფერი არ არის და ბექაური აგერ დარბაზს იყოლებს ისის ეს კარგად ისის დარბაზზე მუშაობას გულშემატკივრების აყოლიებაც ფეხი ეტკინა ფეხი ჰაჯიევს წამოაყენე სამედიცინო პერსონალის წარმომადგენლება აი თავად ძალიან კარგი კადრია თუ გაჩვენებენ რეჟისორები თავად ლაშას გაყავს ეკრანთან ერთად ტატამიდან ელჯან ჰაჯიევი ელჯან ჰაჯიევს გამოჯამრთელება უსურვოთ რა თქმა უნდა და ლაშას კი მიულოცოთ ოქროს მედალი ხა უნდა მივიდეს მაინც ტატამიზე და ოჩა ლაშა ოჩა და დარბაზში შეძახილები ლაშა უნდა ავიდეს ახლა რა თქმა უნდა მივიდეს ატამიზე ოფიციალურად დადასტურდეს მისი გამარჯვება მსაჯის მხრიდან ბრავო ლაშა ბრავო ესეც მესამე ოქრო თბილისის გრანდსლემზე ეტო ლიპარტელიანი ლაშა შავდათუაშვილი ლაშა ბექაური და წინ კიდევ ერთი ფინალისტი ყავს გურამ თუშიშვილი მძიმე წონით კატეგორიაში და ასევე მანამდე ბრინჯაოზეც იჭიდავენ ჩვენი ბიჭები ინვალე განწყობა დარბაზში ინვალე კარგია კარგად დავიწყეთ ნახოთ ჰაილაიტები და ამტკბეთ ესეც რო აყვა ეს საჩიევი ამ ჭიდაობაში და არ დაუდგა დაცვაში აი ამანაც დააღუპასა ისე და დაღუპული იყო ალბათ ამ ფინალში მაგრამ აი ხა ხო საერთოდ კი ბატონო ეს უფთა იპონია იდაყვით თითქოს სადა დაეყოლებინა მაგრამ მერე ორივე ბიჭი დააყოვნა ყოვნი არ იყო და უფთა იპონია ეს ბედურჯასია მოკლედ და ოჩა ლაშა ბრავო ცოტა ხანში მოვისმენთ საქართველოს სახელმწიფო ჰიმნს ლაშა ბექაურის საპატივსაცემად თუმცა ჯერ მანამდე გადავდივარ ჩვენ შემდეგ წონაზე ეს არის ქალთა შორის მინუს 78 კილოგრამი წონითი კატეგორია და აკაც ნახავთ ტრადიციულად ხო ორი შეხვედრა ბრინჯაოსთვის და მერე ფინალი ნახეთ როგორი ატმოსფერო ალბათ გესმით თქვენს პატრიცელო ტელემაყურებლებო ესე იგი პირველ ბრინჯაოზე ეჭედავენ ჟენჟაო მა ჩინეთი და ელიზავეტა ლიტვინენკო ეს ჩვენთვის კარგად ცნობილი უკრაინელი გოგონა არის გამოჩდილი უკვე მიუხედავ თავისი ასაკისა და არაერთ ტურნირზე გამობზმედილი ეს იმეტოქე ჩინელი გითხარით და ნახოთ აბა ერთადერთხელ არიან შეხვედრილები და ის შეხვედრა ჩინელს აღმოგებდა და რეიტინგშიც გვერდი გვერდარია 13 ლიტვინენკო მე-12 ჩინელი ისის მოულოდნელობაა ზურა ჩვენ დღეს და ზოგადად ეს დღეებია სენსაციებზე ვლაპარაკობთ არაერთი ოლიმპიური ჩემპიონი დამარცხდა აკირასონის ტონაზე გადავალდა იქაც ვისაუბრებ და იგივე ოდრიც შეომეო ბრანდი რომელიც ფინალში არ არის და მხოლოდ და მხოლოდ ბრინჯაოს შეუტევს კი ბატონო მოკლედ ისე ჯერ ემოციაში ვარ მე ცოტა ბექაურის გამარჯვებისგან ასე თქვა ძალიან გაგვახარა
Vașam, titon gai, harada, gușemat, cu revis ga, hara, ho? Da, șarșan delișe de gai, mi-o ră, șarșan ați moi, cum ați venit să-ți gransi nevi, da, i-am gerat, șarșan cartului pinalit conda, mai surat de pe cauri, da, pe cauri, ca am marge bulga, nu? Cel supe, cartul Azerbaidjanului, da, ca ați lașa aris, șeu de rebeli. Da, îți scuaba și echidra, s-a muzdat 18 kg am de, ce unde categorie și pirul e prinjau, tamașteba, Litvinenko, Jinjau, Ma. Jimbi Aris, Gabonel, Imsagi, Tatamize, și am avali arbitrii. Nu uit halit, o misi, nigverdi, gverdarian. O, am zona și Zalian Magari Gogona, Imbar Lanirim, ocmenim soplio șampioni Argamudioda, Igiwe Alic Beilandi, Magram Schwa, Iseti Zalian, Zlierma, sportsmenul meu, Main Sabolo, Jamši, Moi, Marista. Gușina sau Gnișne, Tata Horum, Zalian, Gogonepsi, ce-mi adgenlova, Kacilevi, Zlieria, Tvatu, Idre, Akasrom, Ibatono, Tvatarari, Schopirul, Wagneri, Iho, Radaim, Artașem de Garvicit, Kanci Slașici, Iho. Ce-ai Ihsna, ubrau Turceam? Ciamusuli, odă unde mi-e gomonațile, odă în trauma stanaris. Vegar șezlu, Steinhausi, ce umeo. Aga Steinhaus, Pinaus și Klaus. Ibatonno. Da, Ucraina lips, ori Zalian Kargi Gogona, ca taia, ca și Litvinia, ca romul să-ți vadă în etuals, Elizabeta. Da, Pinaus și Klaus, ta se ve Kurchenko. Kurchenko, aba. Iulia Kurchenko. Sunt Ucraina și Kurchenko, Litvinia, ca ze rating și magram, pactia, uși, acum au zile, gogona, concurenția, e cineva Ucraina, ta și Ucraina. Da, sa te hia, te hla, Ucraina, sna crezi, sna lips, Olimpiada, ze ertia, sa sa conu. Sunt eu campionat, ze, și au zile, tu, es Kargi, au xes, ziudos, es mopi crebuli, sa te hla, sa te hla, რომ ჯამში შეგიძლია ან 7 წონა მთლიანობაში და ჯამში მსოფლიო ჩემპიონატზე შეგიძლია 9 სპორტსმენის წაყვანა, ანუ ვაჟებში 9 და გოგონებში 9. Და გავარება მეტისაც შეიძლება. მაშინ წონა უნდა გააბოლოო, გამოწონა მთლიანად. Ანუ 9 ეგ თრად უკეთესი, ხო? შეგიძლია წონა გამოტოვო და ქონია ჩვენს გამოგვიყენებია საქართველოს ნაკრებს. ჩვენ გაგვიორებია მახსოვს 4 წონა გავაორეთ ერთხელ და 2 წონაში არ ყავდა არავი. Ziudoiști ar putea. Es nu cargi, es romelșii scaut. Zvieri ziudoiștevi. Ic cauși, dar nu rau. Picru cargi ce sia, da. Olimpiada se sroi, o să aricneba urico. Sura, arbit, ce da, mai ta hobi tu ara, magram, zalian, beuri, smusa zrebit. Ai am gaure, bebi, ce de gat. Soplio campionat, e prostul sa ci da o vidre olimpiada. Ratka mea unda, da to. Soplio campionat, ze. Olimpiada ze, gat silebit, sustime to kebi, ce izleba, caudes. Ta uida, ne-a sa cutrebi, ca te si viruța car. Anu, da, hlebit, o zda torme, geta, hlebit, absolut urat. Da, meca se picro, bra, da, am bobkides, șirat mitkaus, ce izleba, master si uprotul imosa kebi, ikos. Soplio campionat, ze, tuli mosa kebi, ski, ikos. Ege ca arali, gamorit scoli, mitor, master se, arali, gamorit scoli, rob, soplio campionat, ze, tu, ori, ziudoiști, kaus, iko, otri, kaus, ze, japonezi, rating, iko, rating, holod rating, sau câte sunt. Sau câte sunt. Dar mă uit, gine. Hoda. Ac soplio campionat, ze. Ai tu, dați, situa ze, om, beca urida, trend, trend, se tema sui, beca urida, mai sura ze gaure. Ima tu, suke, emoții, nagă, de gata, mă uit, gine, uite, uri, vei, uri, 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 Olimpiada se șecuteba, zogi veluri barati tari, zdașe buli, zogi pirdapir, continenturi coti tuteba, ragat si sadan. Ratkma unda sabolo jamši gamarđeboa, mai se uzliere sriceba magram. Ce hodrebi, sirtuli, tu prodzneli, ano, medal ze șeileba, upro marti u adgaici, u asi utkat Olimpiada ze, vidim so plio ze, imitoro. Ai tunda sa amito maris gantesu adzalijam, nișelovani, magali gantesu aru, pirveli ori, tre, rogurc minimum. Și e cu te șenit, mi se dau veluri barati flobelci, o taiste exoticuri, cu atunci armo madgeneli, da, nu ictura mea sa sa ului armo, garanti republica, ki se ori etapita. Mere ukwe, ibrzui da, ho. Iabara, ai soret, Demetre, da. Sva. I Lipardelianis, Vashkatsi, Gamochta, RT. Romlebat. Nu sami Vashi, ca să-mi ghicse nebat, Varlam, sami Vedrest, Atamizei, ca să-ți o nebeli, se tăi în lama zi. Șeful de dragă Martes, Liposkatsi, Lebis, Momenci, da? Logos Githait, Gushin, Auto, Cerikișuri, Gavatsile, Didi, Ziu, Dodon, Dres, Varlam, Lipardelian. Orive, Zalian, Zalian, Magali, Mochta, Vai, Pota, Ziu, Doist. Uprosi, Varlam, Ista. Lipartelian junior, bise se cu tavoze, aglișnul și acolo, Vladimir Nuțubidze, în gansa.
აქ არაფერი არ ხდება, საინტერესო. აი ხა ცდილობდა ჩინელი რაღაცა ირეთის გაკეთებას, არ გამოვიდა 33 წამია დარჩენილი და შიდოც კი არა აქ არც ერთ გოგონას. არ არის გამორიცხული შეხვედრა გაიწელო საერთოდ. Ну загадат зимецонებში უკვე ზემოთ და ზემოთ ხშირია. იმიტომ რომ გუშინ გვახსოვს საათსა და 25 წუთში დავამჩავეთ 4 წონითი კატეგორია. იპონები იყო ძალიან ძალიან თა როგორი იპონები და 23-იან 23-ში 25 წამში 30 წამში და ეს დღეს ეხა თან 5 წონაა, თან ზიმეწონებია და ალბათ უფრო დიდი ხანი გაგრძელდება დაპირისპირებები. თუ დაუკვირდით გულშემატკივარმა შეიძლება არ იცოდეს რომ აი ეს ჩინელი სეკუნდანტი, ჩინელი ჯუდოის სეკუნდანტი არის ზებედა რეხვიაშვილი. ის ჩინეთის ხალხთა ნაკრების წვრთნელია და საკმაოდ კარგადაც მუშაობს. და აი ხედავთ აი სწორედ ზებედა აზრებს მითითებებს ამ ჩინელ ისიც რომ საქართველოს ნაკრების წევრი იყო წლების განმავლობაში ზებედა რეხვიაშვილი. თავის საფირმო ილეთით იმ შეხტომით და გადატრიალებით გვახსოვს ზებედას ილეთები. შემდეგ ცირეხნით სერბეთის ნაკრებში გამოდიოდა. ამჯერად აი ჩინეთის ქალთა ნაკრების მწვრთნელია. ერთი შიდო მაინც ბოლოსკენ მიიღო უკრაინელმა ლიტვინენკომ და ნახოთ აბა. დამატებითი დრო დაიწყო. შეეკვრენ ახლა ერთმანეთს არა. ისევ ჩინელი ცდილობს აქტიურობას, თუმცა ჩავლება არ ქონდა და ჩავარდა ამ სიტუაციაში აზიის წარმომადგენელი. Ну, ბევრი სვამსხოლმე ამ კითხვა ზოგადად, ანუ რამდენი არის დამატებით და დამატებით რო არის ზოგადად ტელემაყურებლებო, ვინც შედარებით მეტაკლებად ერკვევით ძიუდოს წესებში, განუსაზღვრელი. სანამ მომგებიანი გდება არ გაკეთება, ან დაუშვათ გაფრთხილებებით რომელიმე სამგაფრთხილებას არ მიიღებს და არ ჩაიხსნება შეხვედრიდან. გვახსოვს ჩვენ ყოფილა, აი თუნდაც წელან გავიხსენე, მარუიამ აბეს დაპირისპირება შიდა კონკურენციაში იაპონიაში 24 წუთი გაგრძელდა ის ორთაბრძოლა. თან უბრალოდ ერთი შეხვედრა ჩაატარეს, იქაც მიიყვანეს საერთაშორისო კატეგორიის საჯი, ამანო მიმსაჯა თუ არ ხდები ის. კი, ამანო იყო, ამანო იყო. და საფუძველიც არ მიუცია ძიუდოისტებს, ისე დაძაბული იყო და საბოლოო ჯამში მაინც აბე მიმარჯვა, იმარჯვა იმ შეხვედრაში და შემდეგ ოლიმპიადაზე. თან უყურებდი მე ამ შეხვედრას, რომ ნახე, ესე იგი გადავირე დაღლა პრაქტიკულად, ნუ როგორ არ დაიღლებოდა, გამორიცხულია, მაგრამ ისე ტემპში ჭიდაობდნენ და ორივე ისე თანაბრად იდგარო, ნუ არ ვიცი, გაოცებული დავრჩი. ხო და როგორია ეხლა ჩვენцо იგივე დღეში ვიყავით, ესეთი ორი ძიუდოისტი რო ყავს, ხომ სოფლიო ჩემპიონი არის მარუიამაც, იგივე აბეც და ერთი ყავს ოლიმპიადაზე წასაყვანი. კი ბატონო. ძალიან რთულია, მაგრამ ნუ წესი წესია, ოლიმპიადა ოლიმპიადა და რაც არ უნდა ჩვენ ხა ვისაუბროთ, რომ სოფლიო ჩემპიონატი უფრო რთული მოსაგებია თუ რა არის, ნებისმიერ ამ სპორტსმენის თავარი მიზანი და ოცნება მაინც ოლიმპიური ოქროა. რა თქმა უნდა, რთული არის, რათა მეტოქეები შეიძლება ყავდეს უფრო ძლიერი, თორე ფსიქოლოგიურად უფრო ოლიმპიადაა ძნელი მოსაგებია. უფრო პრესტიჟულია, მოდით ვთქვით. პრესტიჟულია. ან ხშირად ძალიან ბევრ სპორტსმენს აი ამის გამო ვერ მოუგია ოლიმპიური მედალი, რომ აი ფსიქოლოგიურად ძნელია განწყობა 4 წელიწადში ერთხელ ტარდება და როგორია. გინდა არ გინდა 4 წელი მაინც ოლიმპიადისთვის ემზადები. იქ შუაში კი მსოფლიოც გაქვს, ევროპაც გაქვს, გრან სლემის, მასტერსის, მაგრამ საბოლოო მიზანი მაინც ოლიმპიადაა. რა თქმა უნდა. გააძევეს ასე ვთქვათ კი უკრაინელის კამიდან უკრაინელი წვრთნელი. აიღავა ელიზავეტა ლიტვინენკო. ჩინელს არ აქვს აქ რეიტინგში ოლიმპიადის ლიცენზიის მოპოვების პრობლემა. უკვე ვისაუბრეთ, რომ აი უკრაინელებს აქვთ გადასაწყვეტი ერთმანეთში, რომელიც ავა ოლიმპიადას. Ну фактია, რომ ამ ტურნირით უიმჟერებთ კურჩენკომ უკეთეს შედეგი უკვე დააფიქსირა. კი ბატონო. რომც მოიგოს ლიტვინენკო მოიგებს ბრინჯაოს, იმან რომ წააგოს ვერცხლი ექნება. თუმცა რეიტინგში შეიძლება ვერ გადაასწროს, ასე ვთქვათ. ოქროთი შეიძლება გადაასწროს, ოქროთი შეიძლება ვერ გადაასწროს. თუმცა ძალიან მიუახლოვდა თო. კი, კი. მაგრამ ბოლო ხანს უფრო უკეთ რასაც ვადევნებ, თვალს თითქოს კურჩენკო გამოიყურება. ეხლა ჩინელი გააფრთხილა ჯიმბიმ და გათანაბრდა ამაში ცანგარში. მე7 წუთი დაიწყო თავის დამატებულიანად ამ შეხვედრის. ზემოდან გადავლება ახლა ლიტვინენკოს აღებული. ორივე საკმაოდ ტანმაღალი გოგონაა. არა. ნუ ალბათ შეიძლება მეტი შიდო ჩამოერიგებინა ჯიმბის ძიუდოისტებისთვის.
ვერ ვიტყვი რომ აქტიურობს რომელიმე. Არა, არც ერთ და აი ბევრი სხვა ისეთი მსაჯი ხო აქამდე უკვე ჩამოარიგებდა, გამოცდილი უფრო შედარებით გამოცდილი მსაჯები და ამაში ვერც ვერავინ ვერ გაამტყუნებდა, ვერც ერთი სუპერვაიზერი ხო იმდენად აი დგომში არიან და რაღაცა ნელი მოძრაობებით არაფს არაკეთებენ. მაგრამ ნუ ჯერჯერობით თვითონ შედო. დაღლილები არიან, უკვე. Უფრო ბლოკზე დგას ორივე და ვერ რისკავს შესვლას რომელიღაც ან გადასვლას დაუშვათ გარე ფეხით რომ ილეცზე იფიქრა ეს შეუძლია თავი გააჩეროს ეგ უნდა მეთქვა და ორივეს მიცეს შიტო ეს ესე უნდა იყოს თორე ძალიან გაიწელა ეს შეხვედრა და ანუ ეხლა უკვე ისე ვეღარ იდგებიან რომელიღაცამ უნდა გარისკოს აი პატარა აქტიურობა უკვე შეიძლება დაუფასდეს და აი O, Charlie Twinenko, გამოვარდ ხაცელი მაინც. Და ორი უკრაინელი იდგება კვარცხლბეკზე ამ წონაში. Კი ბატონო. მიულოცოთ ჩვენი მოძმე ქვეყნის წარმომადგენელს ელიზავეტა ლიტვინენკოს ბრინჯაოს მედალი. მიულოცოთ ზებედა რეხვიაშვილსაც, მის მწვრთნელს. Კიდევ ერთ უკრაინელს ვიხილავ ჩვენ უკვე ფინალში, თუმცა ფინალამდე ერთი ბრინჯაო უნდა გათამაშდეს ასევე. Da, ძალიან საინტერესო, ხო? ოდრი ჩევმეო და ალინა ბოემი. ფრანგულ-გერმანული შეხვედრა იქნება. ეხლა რეჟისორები გაგუმეორებენ აი იმ გდებას, რომელიც ლიტვინენკომ შეასრულა დამატებით დროში. მე დღეს სიმართლე გითხრა, არ მეგონა რომ ძიმეწონა ჩაელვიდა ჩინელების გარეშე. ორი ძალიან ძლიერი ჩინელი ძიუდოისტია იყო და განთესილებს შორისაც ერთი რეიტინგში მესამე და მეორე მეექვსე წარმოიდგინე. Magra mat vertsertma ver gaaktsia Ukraina finalul blokshi. Ei baton. Zimezonashi saintereso ikneba igivis koreuli japonuri dapirispireba qovolts saintereso miuxedavot imsar sone olimpiuri chempiona da favoritia, magram am luxtma iseti gauketa ro ravits. Sensatsiuri finalia kalebis zimezonashi sheizleba tamamat vtkat ro ai amat finals veramin veritsinis dansarmetvoe. Ero eratan eset konkurentsiashi gamorisqulia. Tkma unda. Კიდევ ერთხელ ლიტვინენკოს გამარჯვების მომტანი გდება. აი მეხუთე ნომერი მსოფლიო რეიტინგის ჩეომეო მეშვიდე. ბოემი 33 წლის არის ფრანგი, ძალიან გამოცდილი და ორით ერთს უგებს პირად შეხვედრებში ალინა ბოემს. გერმანელმა ქალებმაც და გოგონებმა ძალიან მოუმატეს ბოლო პერიოდში, ესეც უნდა აღვნიშნოთ. იგივე შენთქვი ხო დღეს ანა მარია ფრიდრიხს უნდა ეჭიდავა ვაგნერს, მაგრამ უბრალოდ ჩაიხსნა, თორე ისიც ერთ-ერთი ლიდერია და რა ვიცი, ძალიან ძლიერი გოგონაა. სკოტშიმარო გუშინ ნახეთ გერმანული დაპირისპირება ბრინჯაოსთვის. ბუტკერაიტეს სკოტშიმარო შეხვედრა აგერ ეხლაც ბოემი ბრინჯაოზე გამოდის. მართალია ძალიან გამოცდილი და ძალიან ძლიერი ჩეომეოს წინააღმდეგ, თუმცა ნახოთ აბა. შაშან ვაგნერმა მოიგო კიდე თბილისის ნაკრებს, ძალიან კარგი შტაბიშტილება დატოვა და კარგი გოგონები ჩამოყო გერმანელი ძლიერი გოგონები არის. აბა, ნახოთ ეხლა. აქ მესამე ადგილისთვის იბრძვის ბოემი ძიმეწონაში ფინალში ყავთ. რანგება კაცები ნაკლებად შემოიყვანეს, თორე ქალები კი იყვნენ აგერ ნახე და სხვადასხვა წონებში ძიმეში წავალთ აგერ ახაც არის შეომეო. ეს ლინერმა როგორც იცის ხოლმე თავიდან დარეგისტრირდა, ატყდა ამბავი არიქა ლინერ ჩამოდის და მე სამ დღეში როგორც იცოდა იცის ხოლმე ჩაიხსნა ამ ტურნირიდანაც. აქ ეხლა შეიძლება მართლა აპირებდა ჩამოსვლას, არ ვიცი სიმართლე თქვა, როგორ არის საერთაშორისო ფედერაციამაც ხო იცის ეს, მარტო თბილისის ტურნირზე კი არა. ბევრგან შვებას. ბევრგან, მაგრამ ამას აკეთებს არა რინერი. ანუ წესი როგორ არის დათო რო გამარტო, ანუ ფედერაციამ უნდა დაარეგისტრიროს სპორტსმენი, აუცილებლად უნდა იყოს დაარეგისტრირებული. თუ უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა, ანუ ცვლილება შემდეგ შეგიძლია და ფედერაცია არეგისტრირებს რინერს და შემდეგ განაცვლებს სხვა
sportsmenit. Dar AS ხდება მაგიტომ არის ეს რომ მუდმივად რინეს არეგისტრირებენ მაისტამაიც, მაგრამ ამჯერად როგორ იყო, იცი? Თან დარეგისტრირებულიც იყო და თან საერთაშორისო ფედერაციამ რაღაც ბანერს აკეთებს ხოლმე ფედერაცია, სადაც აღნიშნული არიან ცნობილი ძიუდოისტები. Იქ იყო ბანერზე გამოტანილი. Და იყო ბანერზე გამოტანილი და მეც ვიფიქრეთ რომ ესე იგი მართლა ჩამოდის ეს რინერი. Magram, ai sau gadai picratura, am nu gadai picra facti, ar ce am avut data. Vreau da garmo în doma tu, trama mai comizezi, ego pe agarvit. Ai hlad, s-ar ta șurcu federații Facebook, Gerderum, Shehuidet, n-a fost romic paneri, ce ne vidă n-are, soici, așa mi-a tot gamos ahulia, kibatono, eterli parteli, ani, lașa, și-au dat tu așulida, trineriți, matșoris, კარგი, так უკვე ორი ერთზე ჩამოვარიგამ საჯმა, გაფრთხილებები ორი გერმანელი, გერმანელს აქვს და ერთი ფრანგს, ასე რომ ალინა ბოემა უნდა შეუტიოს. Თუმცა როგორი ახა ჩეომეო, მისი თავისი დაცვითი რედუტები და დაცვითი დგომით რთულია მას ილეთი გაუკეთა ზოგადად. Ფიზიკურად ძალიან ძლიერია, კი, ძალიან. Ორი ოლიმპიური მედლის მფლობელია, სოფლიო ჩემპიონი და გარდა ამისა ორ ვერცხლის მედალს ფრო სოფლიო ჩემპიონატის და ბრინჯაოს კლიუს. Და ამ წონაში ყავთ მადელინ მალონგა, ხო? წარმოიდგინეთ რა კონკურენცია, ჩეომეო მალონგა და რომენ დიკოზე და სხვა გოგონებზე რო აღარაფერი თქვა კლარის აგბენენუზე და ასე შემდეგ უძლიერეს ნაკრებია. Ეს ახლა რა თქმა უნდა. იაპონიას უდგანა ტოლსტოი, რა შეიძლება ითქვას. გოგონები შეიძლება ითქვას, ჯობნიან კიდეც შეიძლება ითქვას ფრანგები. Კლეთ ძალიან მაგარი ნაკრები ყავთ. Ну, ასაც კაცებზე ვერ ვიტყვით. Ლინერი გასაგებია. Magram ai, scuatonepsi, nu, heize, au zalian, gargisit, cartueli, da, gero, olimpiada, garantire, buliak, mas, samus kilogram, și, scot kilogram, și, casula, da, pariși, și, da, oba. Scuase, ham, didi, vera, perișe, de givera, se cealo, da, eseni, ca să gebie, magram, nu mai insist, unii araris. Orori, aptile, ba, ucue, გოგონებს და დიდი ალბათობით უკვე უნდა გადაწყდეს ძირითად დროში, იმიტომ რომ 53-ია დარჩენილი და რაღაცა მოხდება ამ დროში, ან გაფრთხილება, ან გდება. ჩეომეო ცდილობს ეხა შეტევას, უკან დასახევი გზა პრაქტიკულად არც ერთს აღარ აქვს. ახე ჩავლება როგორ აქვს აღებული ზემოდან. ბარი იკარებს ახლოს. Ну, ძალიან ძლიერი ძიუდოისტია, ტიტულოვანი ძიუდოისტი. Ჩეომეო თბილისის გრან-პრი აქვს 2018 წელს მოგებული. Ну, შემდეგ პანდემიის დროს თბილისის გრან-პრი გადაკეთდა გრან-სლემად, ასე ვთქვათ. Მოახერხა ჩვენმა ფედერაციამ, ასე ვთქვათ, და ქვეყანამ მთლიანად რომ ამ პანდემიის პირობებში ჩაეტარებინა გრან-სლემი და შემდეგ დაუტოვა საერთაშორისო ფედერაციამ, რომ მანამდე გრან-პრი ტარდებოდა. Anu rangit upro magali, turneri ese ro ganumarto chvens telemaqulebs Grand Prix chvenieria, magram Grand Slam upro iseti rangit magali turneria. Germanelebi adevneben tvars. Gazeva mains ertkhil shenishna mitsam sajma am Frangis sekundats da meoret uke daatovebira tavisi adgili. Impactia rom orive shekhodram. Ai seti orive shekhodram didi dro tsaiqo gansakutrebit tsina shekhodram brinjaoze, tuntsa akats ar gamoulitsot gamatebiti dro 26:3-a darchenili. No, kheli itkina cheomeo, magram kho ragasa idaqs itkias marzkhena khelze. Chavleba iseti orive khelze khona chavleba agebuli mis metokes. To ra ai am shemtkhovashi kholod ma რომ ხონო და იმ ხელზე მხოლოდ ჩავლებ ეს გაფრთხილება იქ უკვე შეიძლება მოეხსნათ კიდეც. ხო აი იცის ფრენელმაც ეს მიუთით არა ერთხელ გერმანელმა სეკუნდატმა რომ მხოლოდ მაჯებზე ემუშავს და გადავლების საშუალება არ მისცეს ჩეომეოს და აი ნახეთ აკეთებს უკვე მეორე შეტევა იგივეს ბოემი და ამასობაში დასრულდა ძირითადი დრო. Dar tu gada, ulebs, ce o meu mere, mum gebiam poziția și ceva, ceva holme.
თითქოს მსტელობის მსგავსი, მაგრამ რა ვიცი. Ამდენად ჩაუთვლიან აქტიურობაში, კონტროლი რამდენად ჰქონდა. Ისევ, ისევ მაჯებზე. Ochiag, răgdeba gaugeta, nașteta, alina bomba. Toi ma gaugeta gdeba, ce ta saie coi cos? Ce omi o apirev da titcosta? Cada sa chedi ikneva picro de se pizodi. Aluici, aluici. Acidan titcos meșe unicire subta gdeba germanelisi. O, numereșe bocu azez agar azri agar kunda. Aluici, mi-am gândit cada chedi amintu vara, ce uchedot game urebas. Zali ai cum udan cargat ce uzulac isrita, cada iquana mere. Ai ore bine am episod, se se așcare vad cas magram. Ivo Ivo greba. Ivo ta. O cred mi ulo tot germane la alina boem, sprinjaos medali, gata maș ta ori sprinjaos medali. Am tot categoria și da o sprinjaos de finali. Na hot efla. Misi momgebiani gdeba. Gwekneba ramodenime ra kursit. Ai amaze gesa ubrebodit, zlieri shemadgeloba khos zalyan germanias gogonata shoris. Zalyan gatsqilevuli toebs darbas Rodri Cheumeu. Ai titkos titon amaze apelirerda Cheumeu ro iqo misigdeba man daiqo titkos aigdeba da daasrula kides. Are ese martivad gansajeli ariqo es epizodi. Ai titkos apirerda da daagdo zurgze titkos amas pikrovda ambovda titon mes ese momechvena tavidan. Ravis ai nakhe ide erti ki daiqo, mara imasats ukve daqebuli ak khemodan chatreva. Kho da anu martivad gansajeli ariqo es epizodi, magram nakhes ak supervisorema ase shiapases sabolo jamshi. Da finali 78 kg-ამდე წონით კატეგორიაში ძალიან საინტერესო იურია კურჩენკო უკრაინა გუსტენ ჰუისი ნიდერლანდები ამასობაში იქითხედა თქვენგან ხელმარცხნივ კადრში რომ გამზადებენ უკვე დროშებს დასაჯილდოვება 90 kg-ის მე-16-ა კურჩენკო მე-4 სტენ ჰუისი და ორჯერ არის შეხვედრილები და ორივეჯერ ნიდერლანდელს აქვს გამარჯვება მოპოვებული. Იპონების პროცენტული მაჩვენებელი იპონებით გამარჯვების ორივე თანაბარი აქვს 64-64. ან სტენჰუისმა ნახე განთესილი იყო სამი ორთაბრძოლა ჩაატარა მხოლოდ და იმას 4 მოუწია კურჩენკოს. განთესვის მაღალი ნომერი ამიტომაც არის კარგი. ავსტრალიელი მსაჯული გონი პეტრი. Ესე იგი კურჩენკოს თვითონ ბოემზე აქვს ნახევარფინალში მოგებული, ეს პატარა საქმე არ არის, ეტყობა კარგ ფორმაში ეს გოგონა. 20 წლის არის წარმოიდგინე ორივე ლიტვინენკოს და კურჩენკოს. 20 წლის ასეთი ძიუდოისტები ყავთ და მართალია მოგებული აქვს ახლა სტენჰაუს მისთვის, მაგრამ ასაკიც რომ ემატებათ, ასაკთან ერთად გამოსტილებაც ემატებათ ამ უკრაინელებს და არ იქნება ესეთი იოლი მოსაგები ნიდერლანდელისთვის. ფიქრობ. Აბა დაიწყო ფინალი თეთრ კიმონოში. Kurchenko, შესაბამისად ლურჩი სტენჰუისი. Ну, თავიდანო ნახეთ როგორი აქტიურად დაიწყო რა. კი, უკრაინელმა რაღაც შეტევები გადაწყვიტა და შეტევა. თუმცა სტენჰუისი გითხარით, რომ ძალიან გამოცდილია, ტიტულოვანიც. Gare pehze unda uke orjer sada gadasula Kurchenkos ar gamouvida. Gavida albat ekha shidos miigebs Stenhuisi orive pehi gadga tatamis garet, ara. Toba mitsolit iqo da ortabzolashi gavida da es shepaseba mitses da ara tavisinebit, ase rom shidos garesheya. Tumtsa Kurchenko upro ptsilobs qolo shemtkhovashi pirvel nomrat imushaos. Zemodan gadavleba. Kurchenkos მისი კოზირია ერთ-ერთი, აქ გაექცა ეპიზოდს ნიდერლანდელი ტაქტიკურად.
ისევ დგომი. Მოგესწრებათ. Უფრო აქტიურად გამოიყურება, კი ბატონო, აი რაღაც ესეთი ორი შეტევა ჰქონდა მომენტალურად გააფრთხილეს კურჩენკო. Ambovdi da tu mamă. Ara, ho 10000 kulshematki varsitevs, mogexseneba Tbilisi Arena. Nu valon savse ar ari zeda iarusebi, tumtsaga albat albat gauriskavda vitu sadgas 5000 kulshematki vari daakhloebis. Esreba dgevandel finalur bloks rat zalya sasiamono da karkia. Kveda iarusebes tsentraluri da gverdit martskhniv chvengan, praktikulat savsia pirveli iarusi da. Meorezec aris sakmaot bevri khalkhi. Დასაფასებელია ძალიან უყვარწურა საქართველოს ძიუდო ზოგადად საჭიდაო სახეობები და ძიუდოც მათ შორის და აი ბოლო განსაკუთრებით 7-8 წელია ისეთი პრესტიჟული გახდა კიდევ და კიდევ უამრავი ბავშვია მსურველი და უკვე დარეგისტრირებული და უკვე ბავშთა ასაკობრივებში ძალიან კარგად მუშაობენ მწვრთნელები იქ სერტიფიკატები გადაეცემათ გამოცდებიც კი აქვს უკვე ბავშვებს ახლა ჩემი ძალიან უახლოესი ერთ-ერთი ნათესავი ბავშვი დადის და ძალიან კმაყოფილია რა თქმა უნდა და რა ვიცი კარგია კარგია ესე რომ დაბაზებში ტევა არ არის თათო ბავშვების რა ვიცი უკვე იმდენი ბავშვია მართლა მეტი და მეტი დარბაზი გვინა რომ ვეღარუტებთ ფიზიკურად ეს და შენდება ეს დარბაზების ფაქტია ხო აგერ ყვარელში და კარგი დარბაზი კეთდება დამთავრდა თუ ხა დამთავრების ეტაპზეა ყვარელში ფაქტობრივად დამთავრდა ის არის ანაკრებო ბაზა ნაკრები ვარ შოქს ხომ რაც ნახე და ბოლო შეკრებაც ის გაიარეს ჩემმა ბიჭებმა შვენიერი, შვენიერი, ასე რომ რაც მეტი იქნება ჩართულობა გოგონებში, ბიჭებში, გავა რამოდენიმე წელი და შედეგები კიდევ უფრო კარგი იქნება. აქ შიგნიდან დაიწყო როგორც ჩანს ეს ეპიზოდი და კურჩენკომ დაასრულა სუფთაგდებით და იპონით. ესე იგი უკრაინელებმა ოქრო ბრინჯაო აიღეს ამ წონაში. ოჩა არიყვნენ გასული როგორც ჩანს ტატამიდან და შიგნიდან დაიწყო ეს აური ესე იგი კურჩენკოს და ლიტვინენკოს შორის კიდევ უფრო იძაბება კონკურენცია საოლიმპიადოთ და კიდევ უფრო მეტი თავის ამტრევი ეკნებათ სამწველო შტაბში რომელიც აიყვანონ პარიზში რა თქმა უნდა მაგრამ იქამდე იქნება ტურნირები და დარწმუნებული ვარ გააორებენ იქ ამ წონას და ოლიმპიადამდე რამოდენიმე წონაში კიდე გამოჩდიან ამ რამოდენიმე ტურნირში კიდე გამოჩდიან ამ სპორტსმენებს ესა განმეორებით შეგვიძლია ნახოთ ვიადევნოთ ამ ფრაგმენტებს. გუშინ ვისაუბრეთ დათო რომ ძალიან მალმა ახლო ხო ევროპის ჩემპიონატი, მერე მსოფლიო ჩემპიონატი და მცირე ესე თქვა არის დარჩენილი ინტერვალი ოლიმპიადამდე. ესე იგი ზურა ევროპასა და მსოფლიოს შორის ერთი თვე არის სხვაობა და მსოფლიოს და ოლიმპიადას შორის ორი თვე. ამიტომ ეხლა ძალიან ძნელია ერდროულად ევროპასაც იასპარეზო და მსოფლიოზეც. ანუ ან ვინც ვიდის ოლიმპიადაზე მსოფლიოზე ალბათ შეიძლება კიდე ორი თვე რო გაქვს სხვაობა. ორი სამივე შეჯიბრში ფაქტობრივად გამორიცხულია რომ გამოხდება. ვინც გადაწყვეტილია თუნდაც ჩვენი ნაკრებიდან თუნდაც სხვა ქვეყნის ნაკრებიდან რთულია რომ მოთხოვო მწვრთნელებს სამივე ტურნირზე აჭიდაო. რა თქმა უნდა. აი ეს კურჩენკო შესანიშნავი გდება არაერთი რაკურსით შემოხთავაზე რეჟისორებს ახლა ძალიან სასიამოვნო ამბავი იწყება ჩვენთვის მზად არის ყველაფერი მზად არიან სპორტსმენების დამჯილდოვებლების რომ 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში დაჯილდოვდნენ ძიუდოისტები და შემდეგ უკვე მოვისმინოთ სახელმწიფო ჰიმნი საქართველოს ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ჰიმნი ლაშა ბექაურის საპატივსაცემოდ ხედავთ უკვე კვარცხლბა კი მზად არის და ის ისია ვინც დაჯილდოვდებიან ხო ბრინჯაოზე ცელიდისი და ჰანი ვერძენი და სამხრეთ კორეელი ვერცხლი ელჯან ჰაჯიევი და ოქრო რა თქმა უნდა ლაშა ბექაური ხედავთ ჩვენს გოგონებს იგივე დამჯილდოვებლები სოსო ბაღათურია იქნება ერთ-ერთი დამჯილდოვებელი და მეორე ვარლამ ლიპარტელიანი რომლებიც აი ამ ცერემონიალში მიიღებენ დაჯილდოვებას სპორტის კულტურისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილეა სოსო ბაღათურე ხოლო ვარლამ ლიპარტელიანის ბუნებრივია წარდგენა არ ჭირდება სწორედ იმ წონას საჯილდოვებს ვარლამი რომელშიც წლების განმავლობაში გამოდიოდა და რომელშიც ოლიმპიადაზე მოიპოვა მედალი ასე თქვა თორემ შემდეგ გადავიდა 100 კილოგრამში და იქაც ჰქონდა შედეგები რა თქმა უნდა. კი, მაგრამ უფრო წარმატებული მიკრო 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში იყო იგი. კი ბატონო. ჰან ჯუიონგი სამხრეთ კორეელის დაჯილდოვდა ცელიდისთანერთად ბრინჯაოს მედლით, არა ეხა დაჯილდოვდება ცელიდისი ჯერ.
Ochiam, șeni ieri ședegia, Bergenis Pist, Vilișii, Grand Slamze, am concurentul tona și romântat 80 kg. Mă pauze, baho. Eljan Haji, imediat pe Hikarga Taps, final și mantrama meiro, Vașastan, Ortav Dolisros, Tuța. Da, Lașa Becauri, șeni olimpiuri, campioni, Vilișii, Grand Slamis, Damar Joe Bully, Ocros Medals, Mirepsta, Miro, Gides, Bagaturi Asgan, Echla, Pavilep Stari, Gepsuala, Varlam Liparteliani, da, mere, upe, Velaze, Lamazi, moment, i cartole, bistus, da, Velaze, Sama, cu moment. Hai, Escdeba, Itiț. Tia, Juanlam Liparteliani, Ajuda Webs, Amar Jobu Webs. Echla ki misi udi de bule soba. Sakar te odos ahem tipo himni me uispirot koela mercheta vii amakot. Turnirze, უკვე მესამეთ მოვისმინეთ საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი და იმედი გვაქვს არა უკანასკნელად. Იმიტომ რომ ამ ჰიმნის აჟღერების შანსი და საკმაოდ რეალური კიდევ გვაქვს და აქვს გურამ თუშიშვილს. Ბოლო შეხვედრა დღევანდელი საასპარეზო დღის ბოლო შეხვედრა იქნება გურამ თუშიშვილს და აზერბაიჯანის სახელით მოასპარეზე უშანგი კოკაურს შორის. Ასე რომ მადლობა ლაშას ამ ემოციებისთვის კიდევ ერთხელ. Მომავალში არა ერთხელ უსურვებთ საქართველოს ჰიმნის აჟღერებას არა ერთ დიდ ტურნირზე და მათ შორის რაც თავარია ოლიმპიურ თამაშებში. Გადავდივართ მორიგ საასპარეზო წონაზე, რიგით მესამე წონაზე, დღევანდელი დღის ისლამ ბოზბაევი და ლორინ ბოელერი. 38 და 44 ნომრები რეიტინგში პირველად დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. Da, un ahot, esaris, pirveli brinja, ostus, da, piris pireba, as kilogram, deci on categoria și Vicislav Pereteiko, uzbek, eti saromat generalis, șuama valim saci. Meore brinja, ostus, e gaste netrop, șuani mișa džaparidze. Kamova, Zombor, Vegisina, de kogon, džere și hodra un ahot. Da, final și goleba, ide verticartul, Nico Șerazadișvili, ahot, Espaniei s-a gălit mult aspară ze, orgzis, soplios, campioni, zarele magari, bici, da, el are atât cam sac, aia, darbași, am darbași, cum se mat gheroba, Nicos, n-am dudat, ar mura, gleo, prin așa, el n-a hasis, tine, am de. Hazahi, da, austrieli sportsmene, bi Hazahi, tet porbași, al urci, ce să vă amisat, misim, o țină, am de ghe austrii, da. Și gâxe neptrom. Tbilisi's Grand Slam-ის შემდეგ უახლოეს ტურნირი ისეთი პრესტიჟული Grand Slam-ი არის Antalya-ში, აპრილის დასაწყისში.
Mere pauza zura da mere Europis championati 25-27 aprilie, romelic sakartvelos sazogadoebrivma utqebas, ratkma unda. Ekneba pirdapir etes traditsiulat shemoktavazebt finaluri blokis zalien saintereso shekhvedreps. Amas moqveba soplios championati 19-23 maisi gaertianebul samiroebshi. Mere aseve pauza da nu mere olimpiuri tamashebi. Tavari turniri. Ara marto dziudoistebistvis zogadat sportis titkmis qvela sakheobis aromadgelebistvis. Ყველა სპორტის ყველა სახეობაში თავარი ტურნირი არის და ტიტული ოლიმპიური ჩემპიონობა და ოლიმპიური მედლები გარდა მოდი თქვა პირდაპირ ფეხბურთის და შეიძლება ალბათ რომელიღაცა სახეობა კიდევ არ ვიცი ხელბურთი ფრენბურთი გუნდოსაგებებს რომ გადავიდეთ ანუ კალათბურთი ყველასთვის მაინც ოლიმპიური ჩემპიონობა სხვა ინდივიდუალურზე აღარ ვსაუბრობ იგივე ძიუდო ჭიდაობა რა ვიცი კრივი და რომელი ერთი ჩანოთო ადრე იყო ხოლმე მახსოვს დათო ჩოგბურთი ესეთი და მაინც და მაინც პრესტიჟული არის ოლიმპიადაზე მაგრამ ბოლო ხანს ძალიან ტიტულოვან სპორტსმენებს ფედერერი და ჯოკოვიჩები და სხვა კი აბა დაფასდა ესე თქვა რომ საპრიზო ფონდი არ არის მე ოლიმპიადაზე და შეიძლება მიზეზი ეგეც იყოს. Მაგრამ ნუ თავისი ქვეყნის ქვეყანას რო წარმოადგენენ და უნდათ რომ იყვნენ ოლიმპიადაზე, უკვე ეს ჩოგბურთელები აი ბოლოს ბოლო რამოდენიმე ოლიმპიადა განსაკუთრებით აკაც პრესტიჟული გახდა ჩოგბურთშიც კი. ერთი შედო მიიღო ახლა საჯისგან ავსტრიელმა. Nu, Kazahs ეს ბოლომდე ვერ ვიტყვით რომ კაცებში საბრძოლო შემადგენლობით ჩამოვიდა, იმიტომ რომ რამოდენიმე იყო ცოტა ისეთი ძიუდოისტი შედარებით უცნობი. Nu, ბოზბაევი ცნობილი ნაცნობი ძიუდოისტი, უბრალოდ ბოლოს განიცადა ვარდნა რეიტინგში. გითხარით რომ სადაც 40-ეულს მიღმა არის თუ არ ვცდები და ნუ აქ შარხანი ყავთ ხო იგივე ამ ზონაში, რომელიც არის ოლიმპიურ, ასე ვთქვათ, ლიცენზიის ზონაში. კი, კი, აქ პრობლემა ნაკლებად აქვს მას, მაგრამ აი ბოზბაევი უკან არის და შედარებით თუ მოახერხებს ისიც ლიცენზიის ზონაში შესვლას, ასე ვთქვათ, უკვე რა კონკურენცია იქაც. კი. ჯერჯერობით ციცგილაობა მინდის, ასე ვთქვათ. Საინტერესო არის მაინც დღევანდელი განვლილი გზას რო შევხედოთ, სანამ ისეთი განსაკუთრებული არაფერი ხდება, თუნდაც აი ამ წონაში, ხო? ესე ძალიან კონკურენტული არის. Რატო თუ გადახედავთ კანადის ნაკრებზე თუ ვისაუბრებთ, ძალიან რამდენი კარგი ძიუდოისტი ყავს კანადის ნაკრებს. 57-ში ორივე პირველ მეორე ნომერი მსოფლიოსი უშემინ პინარი ყო კიდე 60-ს უშინ და აქ პირველ მეორე ნომრებად ამ წონაშიც კანადელები იყვნენ გადასილები. კი ბატონო, რეიეს და ელნახას. კი ბატონო. და რეიეს ჩამოიშორა გზიდან მიხელ ჯაფარიძე. კი, პირველ ნომრად განთესილი. წარმოიდგინეთ. ძალიან კარგი მომავალი აქვს ჯაფარიძეს და იმედია გააგრძელებს შრომას ვარჯიშს და აუცილებლად აუფასდება შემდეგ მას ეს შრომა. კოი ბუზაკარინზე უნდა ვთქვათ ასევე ბრაზილიელი რომ გაორებული ქონდათ ეს ზონა. ბუზაკარი და გონსალვეში ყავდათ, ვერც ერთმა ვერ იხეირა და აქ გდება ეს ვაზარია და ორი შიდო შემდეგ თითქოს გამოუვალ მდგომარეობაში რჩებოდა ნელ-ნელა ავსტრიელი, მაგრამ გდება გააკეთა. დროს გაიყვანს, თუ ფეხი დაიზრუნა შეოსეიკომი ჩაირთვება, მაგრამ რობერ დაიზნოს, აი გააჩერა ხა პერეტეიკომ და ვერ იქნება წყნარად მაინც ავსტრიელი, იმიტომ რომ ორი შიდო აქვს და ჯერ ბევრი დროა დარჩენილი, ასე რომ დაცვაში ვერ დადგება. ხო, ბუზაკარინზე საუბრობდი, მან წააგო იაპონელ უეოკასთან, მაგრამ იმ უეოკას მერე სარსენ ბაიმაო, რომელიც ნამდვილი აღმოჩენათ იქცა ამ ტურნირის ამაზე ბევრი საუბრობდნენ, უეოკას მოუგო ესე მარტივი არა და შერაზადის უთანაც იბრძოლა ბოლომდე. ვაზარის უგებდა უბრალოდ შიდოებით ჩაიხსნა, მესამე შიდო მიიღო ბოლოსკენ. სამი წამით რჩებოდა რა, მე მგონი. ბოლოსკენ სამი წამით ადრე მესამე შიდო მიიღო და ასე ესე გამოიწია ასპარეზობა. სწორედ ძალიან კარგი ბიჭია ფაქტია ახალგაზრდა ისიც. აქ თავის გატარებისთვის გააფრთხილეს ისლამ ბოზბაევი და 2-1 გახდა შიდოები და ასე რომ უნდა გარისკოს ახლა ბოზბაევმა იქნებ ერთი შიდო მიაღებინოს ამ დარჩენილ დროში და ხანს უკვე მაკეთი შეძლოს გამარჯვება. ნახევარი წუთი.
ორი ბრაზილიელი გონს თქვი რათო ბუზაკარნი და გონსალესი იყო და განტესილები იყვნენ და ორივემ აი უეუკასთან წააგო ბუზაკარინი და შემდეგ უეუკას სარსენბაევა მოუგო და მეორე უზბეკმა შორახმატოვმა მოუგო გონსალესს და აი მაგ შორახმატოს აგერ ამ ბოველერებმა რომელსაც ახლა ხედავთ უახლოვდება ბრინჯაოს მედალს 18 წამი აშორებს თუმცა ორი შიდი აქვს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და გაურისკოს მოსბაევა სხვა გზა აღარ დარჩა უბრალოდ მას თუ გამოვა ძალა თუ შერჩა ამის როგორ აი ამას აპირებდა ბლოკზე დგას ეხლა აშკარად დაცვითი დგომი აქვს მაგრამ აღარ გაწირეს და მოკლედ ავსტრიელმა აიღო ბრინჯაოს მედალი 100 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში ის ვაზარი მოპოვებული შეინარჩუნა მაინც აკრევიდებს აი ეს ახალგაზრდა ლაურინ ბოელერი ბიოლერი ალბათ ხდება ბრინჯაოს პრიზიორი თბილისის გრანდსლემის მედლები საერთო გუნდურ ჩათვლას თუ გადავხედავთ აქ თქვი რომ სამი ოქროს მედალი აქვს ხო საქართველოს ნაკრებს გამოპოვებული და მეოთხე შანსი აი სამი ოქრო მოგეხსენება პირველ დღეს ეთერ ლიპარდელიანმა მოიგოა ოქროს მედალი გუშინ ბაშა შავდათვაშვილმა დღეს ბაშა ბექაურმა და შანსი აქვს კიდევ გურამ თუშიშვილს აი კანადელები არიან მეორე ადგილზე გუნდურ სარწმუნებული ვარ რომ მოვიგეთ შერეულში უკვე ისე არის გურამის ღმერთთან უკრას და ვერცხლის რო კონდეს უკვე სამი ოქრო ერთი ვერცხლი რა ვიცი და ბრინჯაოს შანსები გვაქვს ორი ბრინჯაოსი და გურამე სასწაული არ მოხდა როგორ შარშან ზურა წელსაც გუნდური პირველი ადგილი უნდა დავიტოვოს მიხეილ ჯაფარიძე 20 წლის ძველი ძიუდოისტი აკიკო ამანო შეხვედრის არბიტრი რომელიც სწორედ ჩვენი მიხეილ ჯაფარიძეს და უნგრელი ზომბორ ვეგის დაპირისპირებას განსჯის. მიშა იქნება ლურჩკიმანოში თეთრში მისი მოწინააღმდეგე და წარმატებები. დღეს მართლაც აი ვინც მიადევნა წინასწარ შეხვედრებს ფალკური ძალიან კარგად გამოიყურებოდა ჯაფარიძე და რო არა ნიკოლო შერაზადიშვილთან დაპირისპირება, რა ვიცი, დიალბათობა იყო რომ თუნდაც ფინალში გვეხილა დღეს, და იქაც ნიკოსთანაც ძალიან ღირსეულად გამოიყურებოდა ჯაფარიძე. აბა წარმატებები მიშას. ვეგი არ არის სუსტი მოწინააღმდეგე და ბოლომდე უნდა დაიხარჯოს ახლა ჯაფარიძე. გაექცა ეგრევე ეპიზოდს. თან ისეთი შემტევი სტილი აქვს თავიდანვე, ანუ პირველ წუთებში განსაკუთრებით აქტურია ხოლმე შეტევაში. ჯაფარიძეს ამოგლეჯვა უყარს ქამრიდან. მე ვნახოთ. ისე მონა ცალი ხელი ჩავლე, აბა ამოუსვეს უჩიმატა. არა, ჩაუხტა მერე და ყურადღებით. ბრინჯაო არ გვაქვს ამ ტურნირზე, ხო? ჯერჯერობა, არ ვიცი, ესეთი შეჯიბრება მე არ მახსენდება თბილისის ტურნირი, გინდ გრანსლემი, გინდ გრან-პრი, კონტინენტური პირველობა, რას დავარქვათ, რომ ბრინჯაოს მედალი არ ქონდა. გვექნება, გვექნება აუცილებლად მე ამაში დარწმუნებული ვარ დღეს და აბა ჯაფარიძე ა გაურბის უკვე მეორე ამ ეპიზოდს ამანომ რაღაცა ზომებს უნდა მიმართოს და იქნება გააფრთხილოს ბრინჯაო კი არა ვერცხლიც არ გვაქვს საერთოდ სამი ოქრო გვაქვს და რაც გვაქვს ოქრო გვაქვს რაც გვაქვს ოქრო გვაქვს რაღაცა ეს
იმანოსთან დაკავშირებულ პრობლემა აქ ამარიც გაასწორებინა და კი ბატონო როგორც ვივარაუდეთ უნდა მიეც საშიდო და ერთი გაფრთხილება აქვს უნგრელს. აბა ყურადღებით, ყურადღებით, სიფრთხილეა საჭირო. მაგრამ გაგვიკეთა ვაზარი მაინც გაგვიკეთა და შებოჭვაზეც დაგვიჭირა. ძალიან დასანანია. იმედიეთ თუ გამოძრება კარგია, მაგრამ რთულია. უნდა იბრძოლოს, იქნებ გამოუძურეს. არა. სამწუხაროდ ზომბორ ვეგმა შეძლო და ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. აჯობა მიხეილ ჯაფარიძეს. აი რაღაცა უყურადღებობა პატარა კონტრზე დაიჭირა და მერე შებოჭა. გულშემატკივრები მაინც აპლოდის მომენტით ხდებიან. რა თქმა უნდა. მიხეილ ჯაფარიძეს კარგი დღე ჰქონდა, შეიძლება ითქვას, კარგი შეხვედრები ჩაატარა მან და მაგრამ სამწუხაროა მედლის გარეშე დარჩა. თუმცა თავი დაამახსოვრა თავისი კარგი ასპარეზობით გულშემატკივარს. ნახევარფინალში იყო და შემდეგ დათმო მხოლოდ შეხვედრები. ოდნავ გაგვიფუჭა ხასიათი, გაგვიფუჭდა, მაგრამ არა უშავს. სხვა ტურნირებზე წარმატება უსურვოდ ჯაფარიძეს. და ფინალი დაიწყება სულ მალე, სადაც კიდევ ერთი ქართველი გვეყოლება, ნიკო შერაზადიშვილი ესპანეთის სახელით მოასპარეზე, რომელიც დაუპირისპირდება, შედი ელნახას პირველ ნომერს ტურნირის. თუ მეორეს. კაილ რეიესი და ელნახასი იყვნენ პირველ მეორე ნომრებად განთესილები ამ ტურნირზე კანადელების ყოველშორის ორივე. ველიმანტი კარიკანტა იქნება შუამავალი მსაჯი ატამიზე. ეს კი მომენტის გვიმეორებენ, არც თუ ისე სასიამოვნო საცქერია ჩვენთვის. ეს ვეგის ვაზარი მომგებიანი გდება და მერე უკვე შებოჭვა. როგორ ნაბრძოლია რა. კი, აი ეთყობა სახეზე. კვალი ეთყობა ბრძოლის. და მიკო შუმბაი ძალიან კარგად ნაცნობი ქართველი გულშემატკივრისთვის. 2012 წლის ლონდონის ოლიმპიური თამაშების ფინალში ლაშა შავდათუაშვილმა 20 წლის ბიჭმა მაშინ უკვე გამოსტილ უნგარს ფინალში მოუგო. 10 წლით უფროს მაშინ. ეხლა უკვე უნგარი უნგრეთის ნაკრების მწვრთნელია. აი ხედავთ, სამჯერ აქვს მოგებული ნიკოს ელნახასისთვის და ერთხელ წაგებული. მე-13-ია შერაზადიშვილი, მე-7-ე მსოფლიო რეიტინგში. ელნახას თუმცა აქ როგორც გითხარით, პირველ მეორე ნომრად განთესილი თავისივე თანამემამულე რეიესთან ერთად ამ ტურნირზე. აი სანებრიზე დაგვიმარცხა. მე-16-ე ფინალში ელნახასმა. კარინ კანტა ხედავთ ფინელი გამოცდილი მსაჯი. ონისემ სხვადასხვა სულად არიასპარეზ და პირველ შეხვედრაში სანებლიზეზე მაქვს საუბარი, ლუის მაის მოუგო და შემდეგ მოუგო ეშლი გონსალეს, რომელიც ცნობილი კუბელი ძიუდოისტი, რომელიც რუმინეთშია გადასული და რუმინეთის სახელით. აი ესეთი აპლოდისმენტებით ხვდებიან ნიკოლო შერაზადიშვილს, ჩვენს ქართველ ძიუდოის, რომელიც უკვე ბევრი წელია გამოდის ესპანეთის სახელით და ესპანეთის ძიუდოს ისტორიაში ის იყო პირველი მსოფლიო ჩემპიონი და ნუ მერე ხა 60 კილოგრამში გარიგოსი გახდა მსოფლიო ჩემპიონი. მისი სახელობის ესე ვთქვათ ცირე ქუჩაც არის, ნიკო შერას ქუჩა მადრიდის გარეუბანში, პრემიერ-მინისტრისგან ჯილდოები და თანხაზე ყველაფერი. მოკლედ ძალიან უყვართ ესპანეთში ნიკო შერაზადიშვილი და გვიყურა ჩვენ საქართველოში. რა თქმა უნდა, აი როგორი გულშემატკივრობა აქვს ეს თბილისში. თუმცა ძალიან ძლიერი ძიუდოისტია. კი, ელნახასი ძლიერია და იორი არ იქნება მისი დამარცხება. გადაავლო ზემოდან, არა. გავიდნენ ატამიდან, ნიკოს არაფერს არ უთმობს, ორივე შემტევი სტილი აქვს ზოგადად. ელნახას სახტომებს, ჩახტომებს უყარს ხოლმე სხვათა შორის.
ისევ კამარში სტილობს კანადელი შესვლას და შევიდა კიდე სხურადღებით უნდა იყოს აქ ნიკო. Გავიდნენ დატამიდან ახლა. გააჩერა ფინელმა მსაჯმა შეხვედრა. ერთი წუთი გავიდა ამასობაში. Ფინალი 100 კილოგრამი წონთი კატეგორიის. Ეს ეპიზოდი აქტივში უფრო ენახას ჩაეთვლება, დიდი ვერაფერი გამორჩა, მაგრამ აქტიურობაში ჩაეთვალა. Უნდა გაისაროს კიმანო ნიკომ. ჩაიტანიოს კამარში. მაგრამ ლიპარტელიანი ხედავთ ავტოგრაფებს არიგებს. კი, აი. Şi თქმის არ იყოს საჯმა ჩაუთვალა უკვე მეორე აქტივში, მესამე აქტივში ელნახას და გააფრთხილა შერაზადიშვილი. Ძალიან ძლიერია ხო ფიზიკურადაც კანადელი. Ნიკო 90 კილოგრამში არის ორგზის მსოფლიო ჩემპიონი და შემდეგ გადავიდა 100 კილოგრამში, მაგრამ აქაც დაიმკვიდრა უკვე. Თავიდან ცოტა ადაპტაცია გაუჭირდა, ტრავმაც იყო რაღაცა, მაგრამ ნელ-ნელა შედის უკვე ფორმაში. Ვივარაუდეთ, საკმაოდ რთული ბრძოლა აქვს შერაზადიშვილს, ძლიერი მეტოქე ყავს და ამიტომაც ჯერჯერობით განსაკუთრებული ვერაფერი. Ვერც ახლა ის ელნახასი ბწყინავს, მაგრამ მაინც. ნავა კამარში. Არა. ძალიან ძლიერია ფიზიკურად კანადელი. Sada ჩახტომით, მაგრამ კარგად აკონტროლებს, აი ეს კონტრზე არ უშვებს, ასე თქვათ. მეტოქეს. ეს გდება და კარინკანტა აძლევს იპონს. ოჩაღ, ბრავო. აი, ცოტა იმიტომ გავაკეთე. Zura pauza ro derbi ukhti pirveli romeli daetsa da kargia ro pirveli datsemula kanadeli da age nikos iponi qocha nakhavt galmeorebit epizods i batono emzadeba karin kantaro nikoskin gaishviros kheli მიულოცოთ, მიულოცოთ ნიკო შერაზადიშვილს, შენს თანამემამულეს. ჩემპიონობა Grand Slam-ზე, თბილისის Grand Slam-ზე ძალიან ძლიერ მოწინააღმდეგეს და ძალიან გახარებულია ნიკო. ოჩახ საკუთარი სამშობლოში შეიძლება ესე ვთქვათ, მოიგო ეს ოქროს მედალი. Ну, ხედავთ რა, რომ მართალი ესპანეთის სახელით გამოდის, ხო, მაგრამ სახშია, სახშია, ეგ არის, იგივე ილია თოფურიაც ესია, ხო, რამხელად დაფასება ქონა ესპანეთში და ჩამოვიდა რამდენიმე დღის წინ აქ იყო საქართველოსი და ყველა ხდება, ყველას უყვარს. Რა თქმა უნდა, მათი სამშობლო მაინც აქ არის, ესები აქ აქვს მათ. აი, ნახოთ ახლა დებას. ოჩახ, ნიკო, ოჩახ, გილოცავთ. რეიტინგში კიდევ უფრო წინა წაიწევს და დაჭირდება ეს მომავალი ტურნირები ფსიქოლოგიურად, აი ნახო. კი, კი ბატონო, კი ბატონო. ნიკოს დაწყებული და ნიკოს დამთავრებული. Ну, ელნახასი შეიძლება ითქვას, იწებდა რაღაც მომენტში, მაგრამ ჩაატრიალა მოკლედ ნიკო. კიდევ ერთხელ ეს არაერთი რაკურსით შემოგთავაზეს რეჟისორებმა. თავადაც დაარტყა გვერდი, მაგრამ მანამდე ნუ მეტოქე
დაარტყმევინა ორივე ბეჭიმ საჯების და სუპერვაიზერების აზრითაც და ნიკო ხდება გამარჯვებული ამ ტურნირის. Ეხლა დაჯილდოების ცერემონიალი გველოდება ჩვენ წინ 78 კილოგრამში კი ბატონო. უკრაინელები იქნებიან ორნი, ოქროზე და ბრინჯაოზე, ანუ უკრაინულ ხის მოუწეთ. სტენჰიუსი იქნება ნიდერლანდელი ვერცხლის მედლის მფლობელი და ასევე ერთი ბრინჯაო გადაეცემა გერმანელ ალინა ბოემს. ხო, კურჩენკო, სტენჰიუსი, ბოემი და ლიტვინენკო. ეს ოთხეული დაჯილდოვდებიან. ეხლა ჩვენ მცირე პაუზა ავიღოთ, ნახო დაჯილდოება, მოვისმინოთ მერე უკრაინის ჰიმნი და გავაგზავნოთ რეპორტაჟი. ასე კიდევ ერთი დაჯილდოების ცერემონია ვიხილეთ და იხილათ ამზე საზოგადოებამ დარბაშიც ბუნებრივია უკრაინის ჰიმნიც მოვისმინეთ კურჩენკოს საპატივსაცემოდ დღეს ამ წონაში იყო ჩაღეს უკრაინელებმა მათ ოქრო და ბრინჯაო მოიგეს ვერცხლი აგერ კიდევ ერთხელ მივლოცოთ გუსტენჰუს და ასევე ალინა ბოემს აქვს ბრინჯაო გერმანიიდან სამახსოვრო ფოტოებსაც იღებენ გოგონები კარხასიაძე არიან და ბოლოს წინა წონითი კატეგორიაზე უნდა გადავიდეთ ეს არის მძიმე წონა ქალთა შორის და ეს ძალიან საინტერესოა ჰეიონჯი ლი და აკირა სონე ოლიმპიური ჩემპიონი რომელიც ფინალში არ არის და ჭიდაობს მხოლოდ ბრინჯაოს მედლისთვის
Ioana Babiuki, ruminele imsaji, cam oțtini, ძალიან, რომელიც განსჯის პრევანდელ შეხვედრას. Პირველი ბრინჯაო გათამაშდება ამ წონაში, ხო? Ნუ მთავარი სენსაცია ამ წონაში ბუნებრივია, აიყო აი ეს არა. Აი მე რო გამოჩნდა უჩკიმანოში მეორე, აკირა სონე, რომელმაც კარგად დაიწყო, მოსაგებები თითქოს თავისი მოიგო, მაგრამ ნახევარ ფინალში ბევრისთვის მოულოდნელად წააგო გერმანელ რენე ლუხტთან. Წააგო ისე. Ghirseulat moigo, mă plec luft, mașe, debați ga ugeta, e ta de și doga miigo, pito. Ai rasi pe crep, diru, e hla, dar tu ești luhti, romel sa sax, licenzii, problema, mă ugebda, a gira sonis. Olimpiul champions, orgzit soplio champions, da uiți. Da, va. Avem eset, debat ziudoș. Lize, rașo guzli, au tcuat, sam hred coreel. Gogonaze, nu, სამხრეთ კორეელი როა უკვე ესეც ბევრს რამეზე მეტყოლებს, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი სკოლა აქვს, ზოგადად კალებიან, კაცებიან, რაც მათაც. Თუმცა, ნუ რეიტინგში ახლა ციდან ვარსკვლავებს ვერ წყვეტს, როგორც ვიცით. Მაგრამ აგერ ბრინჯაოს მედალს უტევს, ამდენად დაეუფლება ეს მეორე საკითხი, როცა ოლიმპიური ჩემპიონი ყავს მოწინააღმდეგე ტატამიზე. Activurat stilul, ce zgo guna, ca și au lebac, zem, da, tan magali sari, sunt ăsta și care vis. Sunt patara, da, anitari, simagli sari, tabali. Patara, magra, zalier, magali, ho. Pacto privat, simagli, ak si se tiro, cu el am isi moci, n-am de ghem, asi magali, am agram. Pacto privat, nu-mi se ceamă, campionia, ki. Și tu lebi, cu axene, tu pe misi. Am წონაში, აი შემდეგ შეხვედრა იქნება კიდევ საინტერესო და თო ტავანო და იდალის ორტიზი. კი, აი ორტიზი საერთოდ მსოფლიო ძიუდოს ლეგენდაა. ესეთი იშვიათები არის, იშვიათი ესეთი სპორტსმენები. 4 მედალი ხო ოლიმპიადაზე? ოლიმპიადაზე 4 მედალი წარმოიდგინე. 4 ოლიმპიადაზე ეჭიდავა იდალის ორტიზმა და 4-ვეზე მედალი გააკეთა. 2 ფინალი ხო თუ არ ვცდები და 2 ბრინჯა, 2 ბრინჯა. თუ ეს 1 ჩემპიონია, 2 ვერცხლი აქვს. ხო, 1-2, 1-1, 1-2, 1-1, კი. O da, amas, ce-am trăit, vei mi-a zis, ugam, ori ce-am trăit. Ai, Lisa, faptul că ai cadet pe șoc, smogebuli, soplu campionat, etan arceni, cranslime, bze, grand prix, sai tot araperi, medali, arax, araperi, da, cadet tașori, șarșan, salem patara, asa, kitro. Sigur, რაღაცა problema, როგორც ეს სისხლი სდის თითიდან, ეს კი ძიუდოს წესებით აკრძალულია, ოდნავ სისხლი თუ გამოჩდა სხეულის ნებისმიერ ნაწილზე, აუცილებლად უნდა დატოვოს ატამი, წესის სანახმად აღმოუჩინოს სამედიცინო დახმარება და შემდეგ დაბრუნდეს. Ეს ურა კახაბრიშვილი ქვე არის, ეხლა კადრში არ ჩანს, აღმოუჩინოს მას დახმარებას და დაბრუნდება ისევ კორეელი ატამიზე. Ziudoși, ერთადერთი შემთხვევა, ასე ვთქვათ, როდესაც ექიმს შეუძლია დახმარება გაუწიოს ziudoის. Ანუ თუ სისხლი მოსდის, აი ამ შემთხვევაში აქვს ექიმს დახმარება, სისხლი უნდა შეწყდეს, სისხლის ბრძოლა არ შეიძლება. Სხვა შემთხვევაში თუ ziudoისტი ვერ აგრძელებს ექიმის გარეშე შეხვედრას, მაშინ წაგებულია, ასე ვთქვათ. Șeheta, tot cum asta, ati procente și echipa trebuie să mă gebi. Tot cum asta, echipa trebuie să mă gebi. Tot cum asta, echipa trebuie să mă gebi. Aba. Iponi, samos da tormet iponi dan, ormos da cidmet, ormos da cidmet iconda mă gebi. Iponi evit. Ana Marfa Zalia Magari Gogova. Sone, magra nu uchte, badres, luchtan, vera perigat, opactie, da, gerb, ninja, ostu, zibrus. Erti gapt, hilebat, smiugia, sones, amasobaș. Ის ნახე როგორ სტილს ეჭიდავება სუზემოდან, სუზემოდან და ყინაღამ დააგდო ეხა ვაზარიზე. ოლელო, უკეთესი ჯერჯერობით სამხრეთ კორეელია. კი. სონემ რამე თუ არ მოიფიქრა. მედრის გარეშე დარჩება ამ გრანსლემზე.
თვითონაც ცოლეს არ არის, ხო დიდი 23 წლის არის. Მაგრამ უკვე ამ დენის მნახველი და მომსწრები არის აკირა. ისევ იგივე სტილი ზემოდან და თავმოხრილი, ასე ვთქვათ, სონე. თუ ესე დიდხანს გაგრძელდა, გააფრთხილებს მასაც, მეორე შედოსაც მიცემს აკირას. Ანუ 20 წლის ასაკში მოიგო მან ოლიმპიადა, წარმოიდგინეთ, ხო? Ძიმე წონაში ძალიან ძნელია ეს. Აი, უცრო სხვა წონებში უფრო შესაძლებელია, შეიძლება უცროსი, მაგრამ ძიმე წონები როგორც წესი, უფრო ასაკში რომ შედიან, მერე აღწევენ წარმატებებს. Nu tot că ești saiatul sau o trebuie pe care se chia ponele, ma. Ziu doi stelo, cațe ma asta cale ma asta, ma. Sruli dominația. Cațe ma puti o croa ies. Croara, cuen, idee ertic au glice, ta se odgot. Pe cauzi da, sami finali veci da, uite, plus amas. O cruz garda, ide sami finali veci da, uite. Cuen da, ertic balec ma moigo. De ca balec ma, ho, dar în acel sens. Dar în puti o croa ies, ia ponele, ma vajo. Da, cale pse se ico, puti o croa ies, cale ma. Sruli dominația იყო მათი ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე. Თუმცა უნდა ითქვას დათო რომ გუნდური ვერ მოიგეს, ასე ვთქვათ, ფრანგებმა მოიგეს გუნდური. Და რინერი რომ ვერ გახდა ოლიმპიური ჩემპიონი ინდივიდუალურში, ოქროს მედლის გარეშე მაინც არ წამოვიდა, გუნდურში მოიგეს და კი ბატონო. მაგაც შეეწირა კიდეს მწვრთნელის შემდეგ იაპონიის ნაკრების. Იმედი ესე დომინაცია არ ექნებათ იაპონელებს უკვე პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე, ასე ჩვენ არ გვაწყობს ეს მაინც და მაინც, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი გვაქვს იქ განსაზღვრული ასე ვთქვა და ყოველ შემთხვევაში ფიქრებში რომ რა ვიცი რაც მეტი უკეთესი მაგრამ ნახოთ ფრანგების სახუმარო რო არ იქნება ქალებზე აღარ ვსაუბრობ მამაკაცების თუნდაც იქ გამორიცხულია რომ იგივე ლუკა მხეიძე 60 კილოგრამში ერთ-ერთ ფავორიტებში მე პირადად მიმაჩნია მიუხედავად იმისა რომ იაპონელები იქნებიან და სხვები იქნებიან უკვე ლუკა გამოიძვე და თან სახში იჭიდავებს და რა ვიცი ძალიან დიდი ხარდაჭერა იქნება ბუნებრივია ეს ჰაშიმოტოც ან არის მომგები ამ 73-ში ან არა ეგეც კაცმა არ იცის. მოდით, ნუ 76-ში ულაპარაკო ფავორიტი აბე არის, ჩემი ღრმაცმეთ ულაპარაკო. დანარჩენში რა ვიცი. ნახოთ. ნახოთ. კი ბატონო. აი 73-ში ძალიან ბევრი კარგი ძიუდოისტია, იგივე რეიტინგის პირველი. ჰეიდაროვი არის საოცარ ფორმაში. საოცარ ფორმაშია. აი ეს ინდივიდუალურ ათლეტსაც ნუ გამოურიცხა. მაჰმად ბეკოვი. პირადად, რა ვიცი, ერთ-ერთ ფავორიტად მიმაჩნია. ის თუ დაუშვეს. მე მგონი უშვებენ. ანუ უშვებენ, ანუ როგორც ვიცი, მე მგონი. Ну იმაში არ ჩაეთვლებათ, მაგრამ. კი, მაგრამ ანუ როგორც ვიცი, ინდივიდუალურ სახეობებში შეუძლიათ 40 სპორტსმენის გამოყვანა თუ რაღაც ესეთი ოლიმპიურმა კომიტეტმა განაცხადა. Ანუ ყველას არ დაუშვებს. Ეჭვი ეგეპარება რომ ძიუდოისტებს გავსებენ ინდივიდუალურებიდან, ბევრი ძიუდოისტი წავა დარწმუნებული. Შეიძლება სხვა სპორტ ვისაც აქვს შანსი მედლის ალბათ იმას დატოვებენ. ძიუდოში ეყოლებათ. წაიყვანენ. ეხა ეს მაჰმადბეკოვი არ ვიცი, მაგრამ ზემოთ ეხა ეს ბაშაევი და ტასოევს რო წაიყვანენ და ერთ-ერთს და იგით ადამიანი იყავს ან კანიკოვსკი ეს ფაქტია და ყველა წონებში არ ვიცი. ანუ სხვა სპორტის სახეობებზე როგორ არის, ანუ თლიანად როგორც მოყარი. გუნდურში არ უშვებენ. გუნდურში გუნდურებში არც ერთს. ხო და ინდივიდუალური მთელ დელეგაციას როგორც ინფორმაცია მაქვს, შეიძლება ვწდები, არ ვიცი 40 სპორტსმენი უნდა ხო და ამ 40 კვოტას გადაანაწილებენ ზურა ზეითადაც ზიუდო საჭიდაო სახეობებში. ზიუდო თავისუფალში. კი ბატონო. და იქ ხა რამოდენიმე სხვა სახეობას ალბათ არ შეიძლება იყოს. ხო და აი 63-ზე რადგან საუბრობდით ხო ზოგადად ნუ ჰეიდაროვი ლომბარდო გასაგებია 66-ია ოლიმპიური ჩემპიონი ავიდა ცოტა ხანი გაუჭირდა ეხა ისევ დაიწყო შედეგების დადება ლომბარდომ ამ წონაშიც ნუ ჰაშიმოტოა იქ იოლდეშევი ახადოვი ეს უზბეკებიც არიან ზემოთ აკედან ერთ-ერთი წავა ფაქტია იქვე არის ჩვენი ლაშა შავდათუაშვილი ხო და რა ვიცი მიუხედავად იმისა რომ რეიტინგში წინ არის და მსოფლიო ჩემპიონი არის ნილს ტომპი შვეიცარიელი მაინც ვერ მივიჩნე ვერანაირ ფავორიტად არის ეს ერთი გავარდა გაუვარდა რა ფეხზეა დგა იმ დღეს არ ვიცი როგორ მოიგო ეს მსოფლიო ჩემპიონატი არც მანამდე და არც მის შემდეგ არაფერი არ მოუღია ფაქტობრივად მაგრამ ისტორიაში კი შევიდა შვეიცარიული ძიუდოსი და აგერ მსოფლიო ჩემპიონობა მოიპოვა აქ ორ-ორი შიდუა ცოტა გავერთეთ საუბარში, მაგრამ საინტერესო არაფერი ხდება ისეთი და დამატებული დროის ერთი წუთიც ამოიწურავ. ნახოთ, აბა, ფაქტია რომ აკირა სონე ვერ არის ბოლომდე ფორმაში. ხა შეიძლება მოიგოს აქ, მაგრამ ის დამაჯერებლობა აკლია ოლიმპიურ ჩემპიონს. ძლიერი ძიუდოისტია ესეც ლიც, ვიტყოდი. და რა ვიცი, უახლოეს წლებში
ავიც ნახავთ რეალურ ძალას მის, ჯერ ახალგაზრდული ასაკის არის ჯერ კიდევ. კი. Მაღალ წონებში კიდე უკვე 81-დან მოყოლებული ცოცა ტატო გირგალაშვილი ყავს. Mainz da mainz japonez nu miwichnot favoritat, iktan kasets ari ar dagvaviqdes. Belgieli 90-ia 100 mzime, ravits, mokle zalyan magari olimpiada ikneba da titon olimpiadas dziudos turniri ikneba zalyan magari me amash darzmnebuli var, konkurentunariani nu saotsari. Ar aris gamoritsuli ერთი ესეთი მცდელობა კიდე სონესი და მესამე გაფრთხილება მიიღოს ლიმ. Ara ეხა უკვე ლიმსა და ვიხვდა რომ უკვე ცოტა ჩამორჩებოდა აქტიურობაში და რაღაც იმოქმედა ასე ვთქვათ, მოძრაობები გააკეთა. Ვერ წაიღო, ეხა მძიმეა ძალიან წონითაც ლი. Მაღალიც არის და ესე მარტივად მისი დაძრა და კისრულზე დაგდება არ არის მარტივი. Mesame დამატებული წუთი მიდის ჯამში მე7 წუთი შეხვედრის. Კორეული იაპონური დაპირისპირება ძალიან თანაბარი. Უნდა გაისოროს კი მანუ რა თქმა უნდა სონიმ. Și რამდენი olimpiuri campioni, და მსოფლიოს ჩემპიონი ვიხილეთ ზურა ამ თბილისის გრანდსლემს. Რამდენი olimpiuri და მსოფლიო ევროპას და იმას აღარ ვლაპარაკობ. Აი olimpiuri და მსოფლიო ჩემპიონები თუნდაც. Უკვე ძალიან ისეთი აქტიური სპორტული და ძიუდოს ხული დატვირთული გაზაფხული არის წინ სოფლიო ძიუდოში არაერთხელ ვისაუბრეთ ევროპამ სოფლიო ოლიმპიადა მალევე მოკლე პერიოდში რავის საინტერესო შეჯიბრებები ძალიან ძალიან გაუჭიანურ და კამრის შეკრა ასე ვთქვათ ზონეს 3 ფაბიუკი ცოტა მოისუნთქა ხრიკები ერთგვარი რომ თლიანად უნდა იყოს ჩატანებული კამრის ქვევიდან უნდა იყოს ჯიდოგი ოდნავ დაიშვენეს სპორტსმენებმა ამას ოფაში უფრო ლიმ დაიშვენა მე ფიქრობ იმან ხო იმდენი საკმაოდ რომ უანდომა და გაუჭირდა კიდეც აქ ეს რიგში მოყვანა. გავიდნენ ტატამის გარეთ. ორივე ძიუდოისტი გავიდა და გააჩერა ბაბიუკმა ისევ ცენტრიდან. Davis. Gaciraven Sones da miigres mesameshi dos Ruminelisgan. Wiserebiskenats gamoixeda da Kibatono chavarda chautvales. Hansuko Maketi gamarjebuli gaxta samkhret Koreeli Li. Vini fikrebda ara? Saertot medlis garesha darcha mokmedi olimpiuri chempion. ძალიან გახარებულია ის და მისი სეკუნდანტიც შენიერ ხასიაძე არის როგორია ოლიმპიურ ჩემპიონს რომ მოუგებ ფიქრები კარ ხასიაძე ბუნებრივია თუნდაც ბრინჯაოსთვის იყოს ეს შეხვედრა არისო სონეს დღეს რაღაც ვერ გამოიყურებოდა კარგად თუმცა ვთქვით რომ 78 კილოგრამში ძალიან სენსაციური ფინალი გვაქვს ერთზე უკვე ვისაუბრეთ ხო ლუქცე და აი მეორე ფრანგი ძიუდოისტი აიმე აიმე არ ვიცი მა ის საერთოდ ამ უცნობი ასე ვთქვათ მას სოფო შეხვდა სომხიშვილი ჩვენი და პირველი შეხვედრა სოფომ კი მოიგო
და მასთან რაღაც უგიმღამოთ იყო და მეთქი არ უნდა წაიყო ფიქრობდი. Ai modi მივადევნოთ აზია ტავანი და იდალის ორტიზი, ორტიზის შესახებ ვისაუბრეთ. 34 წლის არის იდალის ორტიზი. Da, თითქოს არ მოეწონა გულშემატკივრებს რომ აი რატო წააგო იმ ფრანკთან, მაგრამ ფინალში გავიდა ის ფრანკი საბოლოო ჯამში. Არც ესეთი ხელწამოსაკრავი არ ყოფილა, როგორც იფიქრეს. Magram, am gogonam, romc moi gotres am prangma, u shansot ari Roman Dicolo tsava olimpiadaze zimezonashe es faktia. Da, amaze saubrobit am soneze, romelis medlis garesh darcha da. Rogoc japonelma mtsotnelma samstonoshtama ganatskhada im 4 sportsmenshe ert-erti sonia vins midis autsileblat. Paris olimpiadaze da. Ravis, eseti chidaobit sones zalyan aklebi shansi ekneba ikise olimpiad chempionoba gaimeoros, tu ar moga. Dikos, Diko erti da sva sportsmenebits ეგოლება. აი იდალის ორტისი. 4 ოლიმპიური თამაშების მედლის მფლობელი. Ну ეს არის ლეგენდა, ლეგენდარული მაჩვენებელი ფაქტია. 34 წლის იდალის ორტისი. აზია ტავანოს წინააღმდეგ. და 12 გზის კონტინენტური, ანუ პანამერიკულ თამაშებს, ხო, ის პანამერიკული არ ჩდილ, ხო რა, ჩდილოეთ ამერიკის. კი, იქ ულაპარაკო 12 ჯერ წარმოიდგინეთ. Da, ოჩაღამ გოგონას რომ ამ ასაკშიც აი ესე ბოლომდე იბრძვის, იხარჯება და მაინც არ ნებდება და არასრულებს და არ ფიქრობს კარიერის დასრულებას და მეხუთე ოლიმპიადაზე უნდა იასპარეზოს. Და მას მოუგო აი ფრანგმა. კი. აი ეს კუბელი გოგონა და ის კუბელი კაცი რომელიც ასევე მეხუთე ოლიმპიადაზე წავა თავისუფალ სტილით ჩიდაობაში. მოკლედ საოცარი შედეგი. მიდის. Nunes, Nunes, Lopez Nunes. Კიდე უნდა. კი, წონაში რეიტინგ, წონაში გააკეთებინეს უკვე, რა ქვია, ლიცენზია, როგორც ხდება ხოლმე და მიდის. კლასიკებშია. ხო, ბერძნულ რომაულში და რა იმაში, რა ქვია, თავისუფალში. თუმცა რა მნიშვნელობა არ მო მეხუთე ოლიმპიადაზე მიდის, წარმოიდგინეთ, ის არის 42 წლის. Da, 4-ის ოლიმპიური ჩემპიონია, წარმოიდგინეთ. Amas ekha, nu vertskhli ak, brinjao ak, erti okro ak. Imas 4-ve okro ak. Anu is tsarmoudgenelia. Lopez Nuniesi. Is ari legendeb shoris legenda. Ki ara, ulaparakot, ulaparakot. Tan, is ari khome saintereso zura ro salam, albat gvapatieben maqulebeli zoda gadavertet. Წონაში თვითონ ლიცენზია სხვას აკეთებინებს და თვითონ ეს ოლიმპიადაზე. წინაზეც ესე იყო მახსოვს წინა ოლიმპიადაზე. კი. არ აკლებს არც გართობას, არც ალკოჰოლურ სასმელს, არაფერს საერთოდ არ იკლებს, მაგრამ მიდის და მაინც ოლიმპიური ჩემპიონი ხდება. ფენომენია უბრალოდ, აი რაღაცა დაფერტხილი ზალით არის, არანორმალურად. ლოპეს ნუნიესი. მოკლედ აქ ჩვენთან წუთნახევარი გავიდა, ოდნავ მეტი. ერთი გაფრთხილება ჰქონდა ტავანოს, ეხლა გვერდიდან არასწორი შესრულისთვის გააფრთხილეს ასევე ლეგენდარული იდალის ორტისიც, თითო შიდო. ორტიზისთვის ეხლა გადავხედე დათო და მე მგონი მეხუთე ოლიმპიადა იქნება. ხო, მე წავა, წავა მე დარწმუნებული. მეხუთე, იმიტომ 2008-ში აქვს პირველი მედალი აღებული, წარმოიდგინე. მედლებიც აქვს, ხო, ოქრო, ვერცხლები, ბრინჯაო და რა ვიცი, ხა ამ ოლიმპიადაზე ნუ მეტი რა მედალი აქვს ოლიმპიადაზე, რომ ერთ ოლიმპიადაზე დარჩა მედლის გარეშე. ისევ ტავანოს მსდელობა, თუმცა ააკეთებს ხა აქ ფსაჯი. ესეთი ხიარული გოგონა ორტიზი. ზოგადად ეს კუბელებს გენში აქვთ ეს ხიარულება, ცეკვა თამაში ასე ვთქვათ. არც ორტიზი არის გამონაკლისი ბუნებრივია. აწვება ეხლა ტავანოს, თუმცა კუთხეში უკვე სადა ტავანო რაღაც რო არ გასულიყო ილეთის მსდელობა. გაჩერა ორლანდო კრუზმა და მოუტრიალდა იდალის ორტის აი ამ მიწოლის გამო, კი ბატონო, და მეორე გაფრთხილება ვეტერან ძიუდოისტს.
Tunsa ai vedut rom, va ert soneveri cu forma si veralis, ert sortizi, albat matuis marins, tawari, ikneba, olimpiuri tamasevi. Tawari si egibreba. Ori ertze gaptilebebi. Acat, aici. Ertișe teva, salvat, ertișe ori activ, ori bata, șele bat, Hanso Koma, că ti da sa jormere. Ortizi așcara taiga la ucai, sit, nu asa ki tau isa șeba bune vrivia. Golis secunda tiga aptrila, Dominic Elmam Sajba. Ceavarda, e sașcara ceavarda, ubeda. Oxnian alba tu pe Ortiz, esit. Iva tono, asiari sami, ertzean, mesame și tu, Hanso Koma, da. Asia Tawa Nohteba, Tbilisi's Grand Slam-is brinjaos medalis mpobeli da ცოტახაში ფინალის დაიწყება. Სადაც უკვე არაერთხელ ვისაუბრეთ რომ ფრანგი და გერმანელი შეხვდებიან ერთმანეთს. Აი ამათ მედლის გარეშე დარჩენას ვერავინ იცინას არ მეტყველებდა. Ალბათ შეიძლება სონეს და ორტიზის ფინალზეც კი გეფიქრა რომ ისინი მithumete სხვადასხვა ბადის სხვადასხვა მხარეს იყვნენ და აი პროგნოზი ასეთი იყო რომ სონე და ეს ორი ოლიმპიური ჩემპიონი სოფლიო ჩემპიონის ტიტულებსაც ფლობენ. Შეხვდებოდნენ ფინალში, მაგრამ ხედავთ რომ ფინალში კი არა, საერთოდ მედლის გარეშე დარჩნენ. Ორივე. დარჩა ორივე. Და აი ეს გოგონა გახდა ბრინჯაოს მედლის მფლობელი. Ასია ტავანო, იტალიელი. Ფინალს იმსაჯებს ქართველი ვლადიმერ ნუცუბიძე, ოლიმპიური კატეგორიის მსაჯი, უმაღლესი კატეგორიის არბიტრი, ერთ-ერთი გამორჩეული მსაჯი მსოფლიოს მასშტაბით, თავის საქმის ნამდვილი პროფესიონალი. Და ნახოთ აბა კორეილ აიმი, აიმე ალბათ და რენე ლუხტი. Ო, არ შეხვედრიან ერთმანეთს, ბუნებრივია ცოტა ახალი სახეა, მოდი პირდაპირ გულეს აიმე ლუხტიც. Არც თუ ისე ახალი, მაგრამ ეს ფრანგი განსაკუთრებით. Მიუხედავად იმისა, რომ პატარა ძალიან არ არის, 23 წლის არის. კი ბატონო. Მაგრამ იმდენად დომინანტია ამ წონაში მის თანაგუნდელი და თანამეომრე რომაინ დიკო, რომ ალბათ აი ესე ტურნირებზე უფრო აძლევენ შანსს და აგერ იყენებს ამ შანსს. Დათო დიკოს გარდა აქ ფრანგებს კიდე ყავთ, რა ვიცი, ტოლოფუა, ფონტეინი. კი ბატონო. აქ იყო ასევე ბაირო, აქ თუ არ ხდები. Კი, დიდი კონკურენციაა ძალიან აქ ძიმე წონაში. Რომელ წონაში არ არის რომ კონკურენცია ქვა და ბაირო და განთესილი არისო მართალია, მაგრამ ჩათვალეთ რომ სადღაც მეოთხე ნომერია საფრანგეთის ნაკრებში აშკარა, უკვე ამბავია. მეოთხე ნომერია ოლიმპიადაზე კი არა, მსოფლიო ჩემპიონატზეც ვერ მონაწილეობს. Და სადაც ახლა ფონტეინი არის, დიკო და სად მას არ წაიო. Აი ლუქს კი ქონდა ლიცენზიის პრობლემა, შეიძლება აი ამ შეჯიბრებით მან ეს პრობლემა გადაწყვიტოს. Კი. ამიტომაც მოინდომა 10 მაგათ და 100 მაგათ რენე ლუხტი. დაიწყო შეხვედრა, აბა. ფინალი მძიმე წონითი კატეგორია ქალთა შორის. Აი ისევი სტილი, ისევი სტილი რენე ლუხტი, რითაც აი არ დაასვენა იგივე სონე. Სუზემოდან, სუზემოდან და ჯანჯღარი და მე ერთი ილეთის გაუკეთა ვაზარის და ის ეგრევე ნახეთ. ხელები, ხელებს უთიშავს. ხო, ხო, რა გადაავლებს. Აი ფაქტობრივად მარჯვენა ხელს არ ამუშავებინებს ლუხტს. ეს ფრანგი. Გააჩერა აქ მწუბიძე. წესით საინტერესო შეხვედრა უნდა იყოს და თანაბარი ალბათ შანსებით. Ისევ პოზიციური
tacticuri ortabzola, au proiem, ce trebuie să dau ale basro, asrule bendak, vera. Sada germanel, mă o să-mi scoși, mă gândesc, da, isu atau i pranguba. Prodna o activuri germanel, ceas. Stilops, activuri basta, isu ora da gnișne. Este și am cinia, da, diminuți subit demați. Iseu zemut, dar nașe, corebiane, haertmanet. Argia, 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 Titcos apire, da, ileți magram, conștieteva, urigoare. Ai, e că e da, triela bolom, de da, da, e cvatavi. Carolai Aimen. Moiți, ne sunt, da? Ai, ma urde bine, am finalișem de gimtoro. Cartul e bine, da, unahot. Cer brinja oze. Saba inane ișuili, mere final și. Dascuniti, am turnurist, dascuniti ce hodrași, ce veni guram tuși șuili. Serum, cam hleu deba, i se dar bazi, da? Acum au deba, cu ce mat chivare. Fizicurat, țlieri, Franki. Cineva? Magram, ile țara getus. Agar stilops, ile țara getus. Gata, n-a brănut subi zeme ca și două pșiți. Tito, tito, ce am o ariga. Oriți, uti, zirita, droi, zasul levam de. Pe arțerti, arțerti, lor, dați o asta, e sara, arțerti, uti, tito, cosa, dați pe gomit, arțerti, arari. Și te vas, magra, mai rot sau că s-a cum s-a cum zeme, dis mere, ce le-au bloc ze dat, ne roi, gata, le bi sașul leva, ca s-a cu trebuie german în slu, armi, se sprangma. Taud, gata, au, lor, gata, tito, s-a controlat, s-a luat la hot. Ești ceaua, da, s-a zgaudat, tu. Ia ți-o eba, da, gada, e cum s-a ațitit salva, gerge, robit, nu-ți subize. Ai helze, helze, nahet. Ia ți-a dat magram. Everywhere of the Iraq. Da, e ți-o tau, mai ți-a argat luhtma. Tau, din ceapi crevuli, arți condat, itcos, eseti mokmedeba. Este o germaneli butkeraite. Romelnați medalii gaketa, trebuie medalii gaketa să iau boema. Să luăm, și în el, dacă e medalii, dacă e garantire bulii, că verți scris rogul minimum, luht. O meore gapt chileva mi am asobaș germanel, ma da, mă uțeps, ideu proactiv, roba. Rogul ce-ați fizicurat, suta tarari, se prang, isera zlieria, da. Sudata sargamo iqureba dagla art stilops albat dagalos metoke da shemdeg shekhvedris bolos miagtsios upiratesobas. Jer ari ziritatshi darcheneli dro 42 tsami. Akats ekha es frangi sheteva iqo faktia. Ar risca, mine, se tice pe drag, nu, risc serii de bine. În principiu, și ratul unde ga risca, ho, finalia, ca s-a riscat iar agax. Nu, e ca o problemă, lucrul e asta, tiro. Ho, intră ori și de vaca, dar agax, sau n-ai imok, mi-e dus magna stare. E set gomagra? E. Magra, roguri ce au leba, ho, sa ha buli, era. E. E mas prank, s-ro, mai misi marțu, ho, bine, dar tazurina ucips. Da, e riscaus, riscaus, da, riscaus, da, da. Iba, tragi, vazari, scharat, amit, adare, ochar. Ochar, da, da, aici, ira, șe, boci, vazari, am asa, gadam, scot, în mișelul, bagarac, bogret, germane, lichteba, tbilisis, grand slemis, gamar, jobule. Rom, s-ar da, aici, iros. Ho, era problema, vazari, ari, upe. Ochar, ochar. Ochar, am de donas. Irdebo, da, ce-am tcuit, sare, it, ingoculebi, zalian, mas, da, gere, sculebi, gag, et, hai, hlada. Ძალიან განიცდის ბუნებრივია ფრანგი გოგონა სამ მარცხს. აი გერმანელებს ოქროს მედალიც აქვთ სამი ბრინჯაოს შემდეგ. კი, მშვენიერი მაჩვენებელი გოგონებში არა. ოქრო სამი ბრინჯაო ძალიან კარგი შედეგია.
თუმცა ვაჟებმა კაცებში ხა ვერ ყოჩაღობენ საერთოდ როგორც ეს იშვიათი გამონაკლისების გარდა. Დღეს ბრინჯაოდა ოქრო გერმანელებს ხო ბოემა მოიგო უკრაინელების მსგავსად ხო იმათმაც ბრინჯაოდა ოქრო ოღონდ ერთონაში და კი ბატონო მოკლედ დაფიქსირდა ოფიციალურად რენე ლუხტის გამარჯვება და ოქროს მედალი თბილისის გრანდსლემზე ამითი დასრულებულია ქალთა ეს ძიმოწონითი კატეგორია და აღჭა ერთი წონა მამაკაცების აბსოლუტური წონა როგორც მეორნაირად უწოდებთ ხოლმე ძიმოწონითი კატეგორია და მანამდე ჯერ კიდევ უნდა ვნახოთ დაჯილდოების ცერემონიალი, ჯერ ნახეთ თქვენ ეს გონგებიანი გდება. მე მოყვება ამას 100 კილოგრამამდე წონთი კატეგორიაში მამაკაცებს დაჯილდოების ცერემონია ნიკო შერაზადიშვილის საპატივსაცემოდ. ესპანეთის სიმნი უნდა აღერდეს დარბაში. და მე გადავალთ უკვე მძიმე წონაზე კაცებში. აი ნახეთ. ოჩა, ოჩა. სად დაიჭირა 9 წამიღა იყო დარჩენილი. Rene Luchtis, გამარჯვების კადრები ნახეთ. Ეს 25 წლის გოგონა გახდა თბილისის გრანდსლემის გამარჯვებული. ამჯერად კი იქნება დაჯილდოვება 100 კილოგრამი წონით კატეგორიის. პრიზიორების ამ წონაში ბრინჯაოს მედლები ავსტრიელმა ფლორინ ბიოლერმა, უნგრელმა ჯომბორ ბეგმა მოიპოვეს. Ეს მედლის მფლობელი შარდი ელნახასი გახდა კანადელი და გამარჯვებული ნიკოლოზ შერაზადიშვილი, რომელიც ესპანეთის ღირსებას იცავს. Ნახოთ ეს დაჯილდოების ცერემონია და შემდეგ დაბრუნდებით, როდესაც დაიწყება მძიმე წონის მედლებისთვის შეხვედრები პლუს 100 კილოგრამ წონის კატეგორიის შეხვედრები. Thank you.
Ai credut? Nico Șerazadișvili, ocros medalie, el n-a hasi, Ana Didan. Verțlida, nu Vegida, îi spoilerii, Austriel, da, Ungreli. Prinja os medalie, da, eu plebie, da, cea ertițonului categoria. Absolutul zona cațep și zime zonului categoria, s-a dat urcartul lui Hila, nu sam sa e tot geam și magram. Nu eriți Azerbaijan, s-a căltu as parezes, magram, ce veni s-a călit, agăr. Saba Ina Neișvili și eu, teus, prinja os medalie. Da, finalul era atcma unda Guram Tușișvili. Romelis Soret, Ușangi Coca Ușepteva. Nu, primul brinja o zegam, uva Soret Saba Ina Neișvili, Romelis Tetri Kimanoși și Kleba, da, Șepteva. Iar Asil Azabaevs, Azaheti Dan. Nu, rating și Gverdi Gverdaria. Saba, avat cu Popovda, Cargahani, ca uțta, țarie, nici ieri. Soplio campion, ia halgas de pșuri. Zaliam Shromeli Biciada. Cirdeva, este medalit Cirdeva. Masac, iradi motivației și da, pe uridam și tu. Lașa Gugegiani, nu beba. Sensei. Aba. Saba, Sarma TVB. Imdenat Mgero, da, dre Saba, si se șemartuli, odatoro. Microbdi, cartul final, s-a scris dres, anul tușii și lista, ina ne ieși lis final. Magram, ai nou lodnul la Chemtis, ușangi cu ca urma da amarța, saba ina ne ieși lui, e situat, concete vaze, dai cira, dar șemte ce muci aze dai cira, vegar ca ecță saba. Magram, avea un ahot. Dai cu șehvedra, ina ne ieși lui, te-ai schimanoș, gada, au luat avidan în Kazahs. Heli Dauci, da. Ai stuga Itaui, Flametoki Smart Schena. Luca Dauci, de Siglie, se ha tu ridicat niga cerda, se șelie, băga aptihide. Ai stilop, Helis Artemeuas, Ciawarda, e Ciawarda Ashkarat. Da, pot pirioli o Ciawarda ze. Ara, pirioli o Ciawarda ze, mai ți gata, ales psagema. Agra purșe utrăsul, rato atare po. Nu mi-e ce scrie Kelly, iba to nu. Anu, și la dicer scolne, gau ge brobas. Tu, ceavardina aristu, dați o lasă, tu ați heli, tu ați o ebiese ori heli, dubla e ca cebi, mașinul ca e pirichit, metoc e sapt hile, bun, magistris. Da. Andrus. Ițile arme smis scolne, ide zule aras, drus sa cebis. Pirueli, odar am opt. Opa! Gerger obit Oazari, am s-a gis pridan ațeului, gacera, rac argați amoi, o gverdulat, am avut Heli, n-a fost orice ai huia. E pe Heli, dar nu sunt ce mai. În gone, mi-e o rebeci, da, do titco se rauiți. Houni ar opila, da, am avut ubeli stoena dar bași. Nu, e tot în Ipon, slușe maturele. E ureben, super oaizele. Și strafe, da, da, titco sam debas. Urși e tu, iar da gama e ore, bine, abara, abara. Unde gama e ore? Octeba, cum și mă tu, iar la ce să-l sac. Ara, e si, pauni, iar atunci unde e hamaș, am de nihan ce hedet. Vedi, da, pauni, iar atunci. Abara, abara. Ipauni. Absolutul ăt. Cam s-a curățat, cam e cu Zazalian, am s-a gizgan, s-a insarit, a tamiz, da, mereu ai zile, mi-a întors carga canida, un bolos mai ins. Ochac saba, ochac mi-a luat tot brinja, o smedel, ai zura, antonu, mi-a brinja, o alcool, da, guap. Iva tonu. Sami okro, erti brinja, o da, erti garantire bulu medali, kide cu el, de bat, sinta, imediat este okro, e cineva. Saba, ina neișuli. Cei de bă, dar o gustu că acum ce mă asez că am orice bă, dar mă uit ochireți. Ocea, ocea, saba. Nu că erau timp ce a găbisa, argat că da mai înț, da, ai comnes mă ugo, zani în zilier germanez, de pe șași, da, aki. Da, pet, pazi bai, da, am ațma. Ara, Iponia, zura, e harat, unda am asa uvar. Dacă care chelzerul gata uite, era cargat gata uite, ce ai cu ea.
ახასიათებს აბას ესე სანახაობრივი ჯიუდოისტია, კარგი გდებები აქვს. Არს არ არის ორიენტირებული შიდუებზე რაღაც, ცდილობს რომ აი აქტიური იყოს და დააგდოს და იცის კიდეც. Ну ქუთაისის სკოლის აღზრდილია უნდა ვთქვა, აბა ქუთაის ძალიან კარგი სკოლა აქვს. ძიმეწონოსნების განსაკუთრებით და ერთ-ერთი მის წარმომადგენელია სწორედ საბა ინანიშვილი. Ჩარან კარგია, მიხარია ზურა განსაკუთრებით, ნუ რა ვიცი, ნოეწკნევა, მაგრამ ძიმეწონაში უფრო ჩანს და მოდის თაობა. Ai guram toșeșul gerat, cum da, adria, da, ici da, urși de alba, tramă de nemeț, ai magram. Igi vei ina neșuili, zalian, om toșeș alba, gureși zeme, magalitat. Iba ton, zalian, argia. Mașa se șehodra, მეორე ბრინჯაოს მედლისთვის ეს ერთ ბალას გოსტონი ვნახოთ ეს უნგრელი მსაჯი დაკამიზე. Მარიუს ფიზელი სლოვაკეთი და ენდი გრანდა. ენდი გრანდა თავის დროზე მსოფლიო ჩემპიონი, თუმცა ამჯერად მხოლოდ და მხოლოდ ბრინჯაოს მედალზე იჭიდავებს სლოვაკი ფიზელის წინააღმდეგ. Da, Andy Granda, Kubeli. Oglet Kubelebi დღეს ამ ტურნირზე ბევრი ყავდა ფინალურ ბლოკში, განსაკუთრებით აი ბოლო დღეს. Მაგრამ მათგან ჯერჯერობით ვერავინ ვერ შეძლო მედლის მოპოვება, იდალის ორტისმა წააგო. Აგერ ეხა Granda ვნახოთ, თუნდაც დომენიკელიც იყო ასევე არ დაგვაუწყდეს, რომელიც ახლოს იყო ბრინჯაოს მედალთან, თუმცა დამარცხდა მესამე ადგილისთვის დაპირისპირებაში და ეხა სლოვაკი ფიზელი, აბა ვნახოთ ეს ბიჭი. ფიზელმა დაამარცხა სწორედ რეპეშაში ჩვენი ირაკლი დემეტრაშვილი და ამიტომ მოიპოვა მან ბრინჯაოზე ასპარეზობის უფლება. Manamde speakers mă ugod, speakers iar are isaciu care nizirlandele scoata șoris, pirul lui Vățreși. Mere mia ola magas, zala tu hini, es neitralul droșesc cu ești. Mă vas pare de nu, e tăder, tu mi-a dat zagul, tu și șui. Mager, mere ugod, brinja o zeci, da, obstam la hotrasi. Curama, eu la mă ugod. Curama, ești tu forma și ea, mi se și cerevați, tunelie, zalie. Magram guramisat seriozuli concurenția elodeba, ai de turnire psculis cu gansa cu trept time soplio, epsta, Europa soplio da Olimpiada, im toro i kvik. Soplio de șeli, rusebi tradițional taro, aure ben holme. Pașa e uita so i sert badeși gavla, da tunda scoada scoada badeși cu sanomișo la bagzali iar tulia. Magram la hot guram se șeuzlia, da, ar trebui da un kit se bia, tau și zliere. Nu, anu ehla zimeționași, aviți, rog, să-i spunem. Dacă pare că e la stavida, ne vei ghide. Alex, s-a interesat, i-a spus, că e la imitovare, s-a interesat, zi-u doi stiro. Arceva, ce uzlie, ori veți ori să. Anu, cuant cu a, este o licenzia. Romeș, nu ca e tu ase tu cuat. Ori veți ori ce uzlie, licenzia romoi posta. Și am de gai, ce s-a romel și i-a spareț. Anu, este tidi țara, cuțona. Tai, clep, tot așa, 6 kg și aris. Moțota, მომატებული როცა აქ ძიმეშია. Და შესაბამისად ეხლა რომ აი გადავხედოთ, მე-11 არის ძიმეწონაში რეიტინგში. Ანუ ძიმეწონაში ლიცენზია გარანტირებულია, ხო? Და 100 კილოგრამში სად არის? Შორს არის? 100 კილოგრამში რაღაც 20 რაღაც 20 მომელია ნახოთ, აი 31. Და ანუ შეუძლია რომ ლიცენზია მან თქვათ მოიპოვოს 100 კილოგრამში. დღევანდელი მონაცემებით მე მგონი მაინც ძიმეში წავა. ალბათ ისე ძიმეში წავა ამ ოლიმპიადაზე. ნახოთ რა საერთოდ თავად ჩეხი, მაგრამ კონკურენცია არც დააკლება და არც აქ, არც და მასში და არც ძიმეში, მაგრამ ნუ იქ ყოველთვის ფაქტია, რომ სადაც არ უნდა წავიდეს, იქ ფავორიტი იქნება ერთ-ერთი კრპალეკი.
გვახსოვს ხო ჩვენ წინა ოლიმპიადაზე ფინალი გურამ თოშიშვილი ლუკას კრპალეკი ძალიან დამაჯერებელი იყო გურამი ორი შიდო მიაღებინა ერთის წინა აღდეგ უტევდა მაგრამ აი მოლო მომენტში ცუდად ჩაყვა თავისა დაწყებულ კონტრილეცე და მაშინ ვერცხს დაჟერდა ოლიმპიურ თამაშებზე თოშიშვილი ორი გაფრთხილება აქვს ფიზელს ერთი გრანდას და გრანდა აქტიურობს კვლავ მაჯები გაუთიშა მოწინააღმდეგეს და იპონ და აგდო აი ეს ეგდო ეს გრანდა თავად ფეხზე დარჩა ოჩახ ენდი გრანდა შვენივრად თავის მაღალი კლასი და შესამსრულებელი ოსტატობა დაგვიმტკიცა კიდევ ერთხელ მსოფლიოს ჩემპიონმა ფინალში გურამს მოუგო არა მსოფლიო ჩემპიონატის გრანდა შარშანცი მაშინ რო გახდა მსოფლიო ჩემპიონი ენდი გრანდა ნახევარ ფინალში ან ფინალში მოუგო გახსოვს მაშინ ძალიან წარეთ აი მისი გამარჯვება თითქოს რო არავინ არ ველოდებოდით მაგრამ მაშინ გრანდა ძალიან მაგარ ფორმაში იყო და აქაც აგერ ბრინჯაოს მედალი მოიპოვა თბილისის გრანდსლემზე. მოსალოდნელი იყო რომ ფინალში გავიდოდა კიდეც აქ ჩვენთან გრანდა, მაგრამ აი მოუგო სწორედ აი უშანგი კოკაურმა. მე პირადად ვარაუდობდი გრანდას და ინანეიშვილის შეხვედრას, მაგრამ აი კოკაურმა ორივე საჯობა. კი, ესე კარგ ფორმაშია უშანგი კოკაური და ნახოთ აბა გურამ თოშიშვილის წინააღმდეგ. რას შეძლებს წარმოშობითთან ჩვენი ქართველი ფალავანი, რომელიც უკვე წლებია აზერბაიჯანის სახელით ასპარეზობს. გორის ჯიუდოს სკოლის აღზრდილია, უნდა ვთქვათ. უშანგი კოკაური. უტა, როგორც მას უწოდებენ. სამეგობროში. ეს კი ენდი გრანდა, მისი შესანიშნავი გდება, ეფექტური და ეს გდება მას. მოუტანს ბრინჯაოს მედალს. ანუ თბილისის გრანსლემის ფინალი მძიმე წონაში არის განმეორება 2018 წლის მძიმე წონის ფინალის. კი. ბაქოში ჩატარდა ის მსოფლიო ჩემპიონატი და აი გურამა თავისი ტიტული სწორედ იქ მოიპოვა, ბაქოში დაამარცხა 3-3 და თან დაამარცხა მაგრად ვახსოვს 8 წამი იყო დარჩენილი გურამა რომ ირეცი გაკეთება დაიწყო და ჩაუხტა. Абрамови из Монголи, мере Словаки, Қазахи, ვინც გაიარა გურამა და იმანაც შვენიერი ბადე გაიარა, უფრო ძლიერი ალბათ მოდი პირდაპირ თქვა, ტურობოი ვირანეიშვილი გრანდა. კამაჩო განშის დრევანდელ შეხვედრას ესპანეთიდან. Ну, ნუცუბიძე ვერ იქნებოდა, თავის თავცხადია და მძიმე წონის შეხვედრები ხშირად ამდობენ ხოლმე გრან კამაჩოს მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი შეიძლება გაგახსენ და ტასოისა და რინერ შორის სადაც ძალიან უჩვეულო გადაწყვეტილება მიიღო ჯერ კამაჩომ და აბა საერთაშორისო ფედერაციამ მთლიანად ტასოევი რინერზე ამბობ ხო? კი რა თქმა უნდა, ნუ აშკარა გდება იქ ტასოევის რინერზე რო არ შეაფასეს, გაატარეს და მოსკოვშიდან ეს გამოაცხადეს მსოფლიო ჩემპიონატი რინერი და შემდეგ ტასოევსაც მისცეს მსოფლიო ჩემპიონის ტიტული. აბა დაიწყო ფინალი წარმატებები გურამ თოშიშვილს. მიესალმნენ ძიუდოისტები ერთმანეთს. ძალიან კარგად იციან ერთმანეთის სტილი ჭიდაობის, ამაზე ორი აზრი არ არის. ოკაურბაც კარგად იცის გურამის ჩახტომების შესახებ. აი სამჯერ ყავს ხო დამარცხებული, სამიზნეული იყო პირად შეხვედრები. აშკარა ხარდაჭერა გურამს დარბაზისგან. აი როგორ უკონტროლებს ცდილობს ყოველ შემთხვევაში კოკაური რომ აი ეს არ მიცეს, აი ეს შანსი არ მიცეს და ეს ეგრევე ჩავარდნა. ეს ჩავარდნა. პირველი წამები კი არა, რაც არ უნდა იყოს ეს აშკარა ჩავარდნა. აი ესე თუ გასაფრთხილებელი უნდა გააფრთხილო ზურაბ. პირველი ადრე იცოდა აი ახალი დაწყებულია და იმიტომ არ მისცა. რას ყვი ახალი დაწყებული, მე რა ახალი დაწყებული. ეს წესია ხო. ოპა! ეს იპონი. ისევ იმ სტილში ზურა ზუსტად ის ისევ ისურად ბაქოში იგივე ზუსტად ისილებში ვერ უხერხებს ვერ ახლეს კოკაური ფაქტია თუშიშვილს ბრავო გურამ ბრავო ოჩა ოჩა გურამ ოჩა და
Madloba, ოკაუსაც ესეთი კარგი ბადისთვის დღეს რაც გაიარა მშვენიერ ფორმაში იყო ოკაური, მაგრამ გურამთან ძალიან უჭირს ტრადიციულად. Მშვენიერია ქართული ჰიმნი დაიხურება. Ტრადიციულად უკვე შეიძლება ითქვას კრანს ლემი და ისიც თქვა ხო ჟურა? Meșvide, Zedizet, Zedizet, Meșvide, Hdeba, Tbilisi, Grand Slam, Zero, Zimet, sunt categorie și pot să-mi folosesc cartul Eagles. Zedizet, Meșvide. Schwidger, mă uit, mă uit, cartul Eagles, Tbilisi, Grand Slam, Zalia, Sasia, Mano, tradiția. Nu, Tbilisi, Șegibreba, Asef, Pat, Gato, Grand Prix, Grand Slam, Mișem de Cadaketa, ho, dar ați Grand Prix, dar Grand Slam, e ta de tip, ori e ta. Tăcșmeț el suer moigăs, cartul e mam, zimeț ona și est virisis turnului. Rați are Grand Prix, da Grand Slam. Romeli să ai oretas tot mai tâi din tarde, bă, da, folot oretas tăcșmeț el e. Urac de bă, n-a fi tisi am un efumar, visi. Ideea e, tăcăl, da, da, că bit. A, vist il siro, mage bida n-a trebuit, rogorțit si scolme, tu și șurma. Ასე რომ მეშვიდეც ელიზე დიზეთ ქართველების ტრიუმფი სრულდება თბილისის Grand Slam-ში ძიმე წონის კატეგორიაში. ესე იგი ჩვენ გველოდება წინ ორი დაჯილდოების ცერემონიალი ჯერ გერმანიის იმს მოუსმენთ ვინაიდან აქ მოგეხსენებათ ლუხტი გახდა რენე ლუხტი ჩემპიონი მძიმე წონით კატეგორიაში ქალთაშორის და მალევე სულ რაღაც 1-2 წუთში უკვე დაჯილდოვდებიან მამაკაცები მძიმე წონით კატეგორიაში ასევე ჩვენ ბუნებრივია რჩებით ეთერში და კიდევ ერთხელ შევაფასებ და ვიტყვით იმას რომ კაცებიან ქალებიანა ცალკე კაცებში შერეულში გუნდური პირველი ადგილი ექნება ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოს ნაკრებს ჯამში 4 ოქრო 1 ბრინჯაო შარშანდელი შედეგი გავაუმჯობესეთ ჩაშან ხო და 3 ოქროს მედალი მამაკაცებმა რა ეხაც ხო 3 ოქრო ქონდა და ეხა ქალიან კაცებად 4 ოქრო გაფაქტია ეთო ლიპარტელიანი კი რაოდენობით შარშან 6 მედალი ქონდა წელს 5 მაგრამ ხარისხით უკეთესი გამოვიდა ლევანდელი ტურნირი 4 ოქროთი ესპანეთი გავიდა მეორეზე. გავიდა ხო ესპანეთი მეორეზე. ანუ ნიკოს ოქროს მედლი და ის გოგონა 52-ში კი ბატონო, კი ბატონო. მეორეზე გავიდნენ ესპანელები, მესამეზე კანადა, ხო? კი ბატონო. 1 ოქრო, 2 ვერცხლი. ნილ ადამსი თქვენს ეკრანებზე, მსოფლიო ჩემპიონი და ორგზის მედალოსანი ოლიმპიური თამაშების, რომელიც დაჯილდოებაში მიიღებს მონაწილეობას აი ამ გოგონების. Vihilot ეხა ეს დაჯილდოების ცერემონიალი მოვისმინოთ გერმანიის ჰიმნი და მერე მალევე მივაყოლოთ ასე თქვა კაცთა დაჯილდოება.
Ეგრეთწოდებული ჰაილაითები მიდის ახლა ვადიცელო ტელემაყურებლებო, იმიტომ რომ მეორე დაჯილდოება უნდა დაიწყოს ცოტა ხანში და თქვენ ლაშა ბექაურის შესანიშნავ გდებას ადევნებთ თვალყურს. ჩვენ რჩებით რა თქმა უნდა ეთერში გამომდინარე იქიდან რომ გურამ თუშიშვილი უნდა ვიხილოთ კვარცხლბეკის უმაღლეს საფეხურზე და კიდევ ერთხელ მოვისმინოთ დღევანდელ დღეს საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. ძალიან დამაჯერებლად შეიძლება ითქვას განვლეს ეს ტურნირი მთლიანად ქართველმა ძიუდოისტებმა და პლუს დღევანდელი დღე ხო საერთოდ ორი ჩემპიონი გაგვიხდა მამაკაცებში და ორივემ ძალიან ეფექტური გდებებით გაიმარჯვეს. ნუ დღევანდელი დღის ესე ვთქვათ ჯერჯერობით ლაშა ბექაურის კადრებს ვადევნებ თვალს. სანამ დაიწყება დაჯილდოება, ცოტა იწელება ხოლმე ვაჟების დაჯილდოება, იმიტომ რომ ნუ მოგეხსენება თეთრ კიმანოებში უნდა გამოვიდნენ ძიუდოისტებით. ეხა კოკაური იყო ლურჯში და მან უნდა მოასწროს გამოცვლა დერეფანი, ცოტა შორს არის ლურჯი კიმანო უნდა ჩაიცვას და ხშირად არის ხოლმე ეს და ამიტომ ეხა ჩვენ სიამოვნებით მივადევნებთ თვალს, რატომაც არა აი ამ კადრებს. ეს წესია ოფიციალურად კიდევ ერთხელ განმარტოთ რომ აუცილებლად კვარცხლბეკზე მხოლოდ და მხოლოდ თეთრი უნდა ეცვას ძიუდოში. ნახე რა მარე მომხდარა. გამოდიან უკვე და მზად არიან მოკლედ დაჯილდოების ცერემონიაში მიმღები პირები დასაჯილდოება და რა თქმა უნდა თავარი გმირები ხო? ან თავარი გმირი გურამ თუშიშვილი რომელსაც ბწყინვალე თიჭიდავა. ჯერ აი ამ უკრაინელი გოგონას მომგებიან გდებას გთავაზობენ სტენჰუისის წინააღმდეგ პურჩენკოსი, რამაც მას ოქროს მედალი მოუტანა. და აი უკვე ვხედავთ მზად არის ყველაფერი, ახლა შეგვაჩვენებენ ცხრილს, გურამ თუშიშვილი ოქრო, კოკაური ვერცხლი, ინანეიშვილი ბრინჯაო და ასევე ბრინჯაო ენდი გრანდა. კარგია, რეიტინგში წინ წაიწევენ ჩვენი ბიჭები, იმიტომ რომ ოლიმპიულ ეხა მე-13 ნომერი იყო ჯერჯერობით. გურამ თუშიშვილი ჭირდებოდა მასკულები რა თქმა უნდა, აუცილებლად ჭირდებოდა და ან ევროპაზე ამ სოფლიოზე აუცილებლად ვიყიდოთ მე ამაში დარწმუნებული ვარ თუ არა ორივე ტურნირზე გურამ თუშიშვილს რომ ოლიმპიადისთვის რაც შეიძლება მაღალი განთესვა ჰქონდეს, ამიტომ ესეც ყურადღება მისაქცევი ფაქტია. ენდი გრანდა მიიღო ბრინჯაოს მედალი, ასევე ბრინჯაოს მედალს მიიღებს საბაინა ნეიშვილი, ჩვენი ნიჭიერი ძალიან და იმედის მომცემი პერსპექტიული ძიუდოისტი. წარმატებები საბას და ეს ბრინჯაო მალე ოქროში გადაიცვალოს. უშანგი კოკაური ჩვენი თანამემამულე გორის ძიუდოს აღზრდილი, ამჯერად ამჟამად უკვე რამდენიმე წელი აზერბაიჯანის სახელით მოასპარეზე, მიიღებს ვერცხლის მედალს. იულოცოთ უშანგისაც აუცილებლად. Da triumfatori Guram Tușișvili ocro. Sami kvartveli kvartsbekze da erti kubeli soplio chempioni. Ეხლა სამახსოვრო ყვავილები და თქვენ კი ნახეთ მანამდე გურამ თუშიშვილის ძალიან ეფექტური დება რამაც თუშიშვილს უნდა გამოეცვალა მე შემეშალა ნახე თუშიშვილი იყო ლურჩკიმანოში და არა უცებ გამოიცვალა ხო იჩქარა გურამა მაბადიეთ ამ შეცდომისთვის ნახეთ რა ლამაზი გდება იყო ძალიან ეფექტური თავის სტილში ხო ესეც კან ჩვენიერი კადრია ქართველები ხელიხელ გადახვეულები ერთად. მოკლედ ჩვენ ახლა მოვისმენთ საქართველოს სახელმწიფო ჰიმნს ყველა ერთად.
Zurab Usubashvili, Ziudos Federatsiis sportul directorul meu, mulțumesc pentru că ro es ori dreg chemtai ta tiqo. Melena dagemshtobit gitoeb Sakartvelos sakhemtsipo khims. Mulțumesc qelas quladgebisut da zarmatebebi Sakartvelos sapegbuto nakreps 26 marts u principule shekhvedrashi berdzrebta. Celeba, ikneba.